Ჩვილა მშვიდობის 21 თებერვლის საქმიან ეთერს ვიწყებთ BMG-ს გუნდი და მისი სახელით ყველას წარმატებულ ხუთშაბათს გისურვებთ ბარაკიანს და მშვიდობიანს. ინფრასტრუქტურის მინისტრი კანონმდებლების წინაშე გუში აგარიში წარდგა მაიაც კიტიშულმა მთელი დღე პრაქტიკულად პარლამენტში გაატარა. მოხსენების შემდეგ მინისტრმა დეპუტატების კითხვებს პასუხი გასცა. რამდენიმე დაგეგმილ თუ მიმდინარე პროექტებზეც ისაუბრა, მათ შორის ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ წელს ტურიზმის ინფრასტრუქტურისთვის 183 მილიონი ლარი გახლავთ გამოყოფილი. საგზაო ინფრასტრუქტურასთან ერთად მთავრობა რეგიონებში ოლიმპიური სტანდარტის აუზების მშენებლობის პროექტებს იწყებს. რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის თქმით, ასეთი აუზის და მულტიფუნქციური კომპლექსის მშენებლობა მაგალითისთვის უკვე მიმდინარეობს ფოჩშიც. საქართველოში უშუქოდ დარჩენილ მთის სოფლებში ელექტროენერგიის მიღებას მზის პანელებით შეძლებენ. მაიაც კიტიშვილის თქმით, სოფლებში მზის პანელების დამონტაჟება 2019 წლებში მოხდება. ვიცე-პრემიერმა ასევე დეპუტატების კრიტიკის პასუხად განაცხადა პროექტებზე გამოყოფილი თანხების აუთვისებლობის შესახებ. სპეციალურად საგანგებოდ მომზადებული გრაფიკები წარადგინა, ამბობენ ინფოგრაფიკებიც იყო, რომლის მიხედვითაც 10 წლიან წრილში ზრდა 40%-იანი გახდა და პარლამენტში წარმოდგენილი პრეზენტაციების მიხედვით 2017 და 18 წლებშიც კი 20%-იანი ზრდა ფიქსირდება. მაიაც კიტიშვილს ასევე კითხეს, რა თქმა უნდა, ანაკლიის პროექტთან დაკავშირებით. კითხვის ავტორი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი მერაბ ქვარაია გახლავთ, რაზეც მას უპასუხეს, რომ პროექტის განხორციელებისთვის სამინისტრო ინვესტორ კომპანიასთან ერთად ყველა ვალდებულებას ასრულებს. ესაა გამოცდა სასამართლო სისტემისთვის, ასეთი შეფასება გააკეთა ყოველგვარი წინაპირობის გარეშე UNDP-ს ხელმძღვანელმა TBC ბანკის საქმეზე. თბილისში კი პარკირების საფასური ზონალურ საათობრივი სისტემით შემოდის. საპილოტო პროექტი 1 ივლისიდან რამდენიმე ქუჩაზე, მათ შორის უკვე გადაწყვეტილად კოტე აფხაზის ქუჩაზეც ამოქმედდება. საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია დედაქალაქში სადისტრიბუციო მანქანების გადაადგილების გრაფიკის დაწესების საკითხზე თბილისის მერიასთან მოლაპარაკებების აქტიურ ფაზაში ყოფილა. წელს, ანუ 52 დღეში, ავტოსატრანსპორტო საშუალებებიდან სიგარეტის ნამწვით გარემოს დაბინძურების ფაქტზე, აი ამ 52 დღეში ჯამში 161 ოქმი დაიწერა. ქართული კომპანია სავი არაჩვეულებრივი გუნდი საკუთარ წარმომადგენლობას ლონდონში ხსნის. მე მათ წარმატებებს ვუსურებ მარიამ ქოიავაზე და სხვებზე კიდევ ბევრს გაიგებ ჩვენი საქმიანი ეთერიდან. ისეთი პირის უჩანს. ისე ჩანს, თითქოს საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის გადაყენების მოთხოვნისას საკუთარ უფლებამოსილებას გადააჭარბა, როდესაც მათი გადაყენება შესაბამისი პროცესის თუ პროცედურების გარეშე მოითხოვა. ესეთი განცხადება იყო გუშინ ამერიკის სავაჭრო პალატისგან. უბრალოდ მისი ხელმძღვანელმა მაიკლ ქაუგილმა გააგრძელა ეს განცხადება, როგორც სავაჭრო პალატის ხელმძღვანელმა და პრეზიდენტმა. TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით განცხადებაში ასევე აღნიშნულია, იმის მიუხედავად, რომ MCM-ი მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით, როგორც წესი, კომენტარისგან თავის შეკავებას ამჯობინებს, აღნიშნულ შემთხვევაში საქმის გარემოებების გათვალისწინებით ორგანიზაცია თავს ვალდებულად თვლის საზოგადოებას საკუთარი პოზიცია გააცნოს. ამასთანავე ქაუგილი აცხადებს, რომ არსებული პროცესი საქართველოს საინვესტიციო იმიჯს მნიშვნელოვან ნეგატიურ დარტყმას აყენებს და ამერიკის სავაჭრო პალატა პატივს სცემს და აღიარებს საქართველოს ეროვნული ბანკისა და მთავარი პროკურატურის სარეგულაციო უფლებამოსილებებს. MCM-ის შეფასებით, ეროვნული ბანკის მიერ TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარისა და მისი მოადგილის გათავისუფლების მოთხოვნით კანონის მოთხოვნებს
ბანგვერდი მაინც აუარა ანუ ეროვნულმა ბანკმა და ეს შესაბამისი პროცედურების განხორციელების გარეშე მოითხოვა. ესეთი რამ წერია პირდაპირ ესეთი ვერდიქტის სტილში ემჩემის განცხადებაში. უდანაშაულობის პრეზუმციის გათვალისწინებით ემჩემი აცხადებს, რომ ყოველი ადამიანი არის უდანაშაულო, სანამ მის ბრალეულობა სასამართლო არ დაადგენს. პალატა ასევე აღიარებს ეროვნული ბანკის მარეგულირებელ როლს და მთავარი პროკურატურის საგამოძიებო უფლებამოსილებებს გამოიძიონ ყველა შესაძლო კანონდარღვევის შემთხვევა. საოჭო პალატა ასევე მიესალმება TBC ბანკის მენეჯმენტის გადაწყვეტილებას, რათა დისკუსია სრული გამჭვირვალობის გათვალისწინებით წარიმართოს და შეიქმნას სპეციალური სამთავრობო საპარლამენტო კომისია, რომელიც ამას ყველაფერს შეისწავლის. თავის მხრივ ემჩემი მოუწოდებს ყველა მხარეს იყოს გამჭვირვალე, სამართლიანი და პროცესი არ იყოს დროში გაწელილი. იმის გათვალისწინებით არსებული პროცესი საკმაოდ დიდ ზიანს მიაყენებს საქართველოს საინვესტიციო პოტენციალს. თუმცა მე ამაზე შფოთვარე ადამიანები ნაკლებად ვნახეთ, თუ არ ჩავთვლი რომან კაკულიას პარლამენტიდან კიდევ რამდენიმე გულწრფელ წარმომადგენელს ქართული საზოგადოებისა, რომლებიც აბსოლუტურად სწორ აქცენტებს აკეთებენ, ტრადიციულად სწორ აქცენტებს აკეთებენ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. მოკლედ ეს იყო და ასეთია ამერიკის საოჭო პალატის წარმომადგენლობის პოზიცია. შენ ხარ ჩემი ბატონი. შეერთებულმა შტატებმა კი ამასობაში საქართველოს დახმარება გაუზარდა და ამ დახმარებით უკვე ეს გაზრდა არის 22 მილიონით და ამ დროისთვის ჯამურად, რაც ჩვენ გადავთვალეთ და დარწმუნებული ვარ, რომ სწორადაც ამ დახმარებამ წლიურად უკვე 127 მილიონს გადააჭარბა. ამის შესახებ ინფორმაცია შეერთებული შტატების კონსოლიდირებული ასიგნებების აქტში, იგი ანუ იგივე შეერთებული შტატების 2019 წლის ფისკალური წლის ბიუჯეტში გახვალ დასახული. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ბიუჯეტში ასახულია ისიც, რომ შეერთებული შტატების გამოყოფილი დაფინანსებით ვერ ისარგებლებს ვერც ერთი ქვეყნის ცენტრალური მთავრობა, რომელმაც აღიარა რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობა, ან მათთან დამყარა დიპლომატიური ურთიერთობები. აგრეთვე შეერთებული შტატების მიერ გამოყოფილი რაიმე დაფინანსება არ შეიძლება გამოყენებულ იქნეს რუსეთის მიერ აფხაზეთის და ცხინვალის ოკუპაციის მხარდასაჭერად. ფრიდრიხ ნაუმანის ფონდი კი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების თავისუფლების ბარომეტს ყოველწლიურად აქვეყნებს. კვლევაში ქვეყნების მაჩვენებელი შეფასებულია, მეგობრებო, როგორც პოლიტიკური, ასევე კანონის უზენაესობის, პრესის თავისუფლების და თავისუფალი ვაჭრობის კრიტერიუმებით. მიმდინარე წლის რეიტინგში საქართველოს რეიტინგო ქულა გაუარეს და 64.1%-ი შეადგინა. ამ ქულებით საქართველო მსოფლიოს 45 ქვეყანას შორის 22 ადგილს იკავებს, ასეა. თავისუფლების ბარომეტრით მსოფლიოში მოწინავე ადგილებს ნორვეგია, ნიდერლანდები, სამეფო და შვეიცარია იკავებენ. ბოლო პოზიციაზე კი ტაჯიკეთია. აღსანიშნავია, რომ საქართველო ყველა მეზობელ ქვეყანას უსწრებს. სომხეთი 37 ადგილზეა, იმედია სწორად ვამბობ, მე მგონი ასეა. აზერბაიჯანი 43-ზე, თურქეთი 42-ზე, რუსეთი 44-ზე. ეს რაღაც ჩამონათვალი სრულიად აბსნოცემი იყო. პოლიტიკური თავისუფლების კრიტერიუმში კი საქართველოს სარეიტინგო ქულა გაუარეს და ქვეყანა 35 ადგილი დაიკავა. ანგარიში აღნიშნულია, რომ გასულ წელს საქართველოში ჩატარებულ არჩევნებზე ადგილი ჰქონდა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფაქტებს. ასევე გასულ წელს, ისევე როგორც წინა წლებში, ადგილი ჰქონდა პოლიტიკური ძალების მხრიდან დაშინების პოლიტიკას და რესურსების არამიზნობრივად გამოყენებას. კიდევ ერთხელ ციტირებ ნაუმანის ფონდის ამუნარიც მოგართმევთ. საქართველოში პოლიტიკური გადაწყვეტილებები უმეტესად ეფუძნება ყოფილი პრემიერ-მინისტრის მოსაზრებებს. ბიზნესმენი ბიძინა ივანიშვილი პრემიერის თანამდებობას იკავებდა, თუმცა პარტიის გაძლიერების შემდეგ მას ეს პოსტი დატოვა. მიუხედავად ამისა, მისი გავლენა გადაწყვეტილებებზე მაინც დიდია. ესეთი რამ არის ნახსენები ფრიდრიხ ნაუმანის ფონდში. 1.4%-ით გაუარეს და საქართველოს რეიტინგო ქულა კანონის უზენაესობის კრიტერიუმში. აქ ვკითხულობთ, რომ წინა წლებში ამ კუთხით საქართველო დაწინაურდა, თუმცა 2018 წელს ეს ტენდენცია უარესობისკენ შეიცვალა. კერძოდ ნახსენებია, როგორც აზერბაიჯანელი ჟურნალისტის საქართველოდან გაყვანის ფაქტი,
ასევე უცხოური კომპანიების მიმართ არასამართლიანი პოლიტიკის გატარება ანგარიში მოხდა მაჩალიკაშვილის სარალიძის საქმეებით. ამასთან აღნიშნულია, რომ 2017 წელს წარმოდგენილმა სასამართლო რეფორმამ ვენეციის კომისიის და ევროკავშირის მხრიდან კრიტიკა დაიმსახურა. ყველაზე დიდი კრიტიკა მოდის პროკურორებზე, რომლის მიმართაც ნდობა Freedom House-ის ანგარიშის მიხედვით მოსახლეობის მხოლოდ 13%. რაც შეეხება კორუფციის საკითხს, ისევე როგორც სხვა ანგარიშებში, ფრიდრიხ ნაუმანის კვლევაშიც აღნიშნულია, რომ საქართველოში პრობლემად კვლავ ელიტური კორუფცია რჩება, ელიტარულ საზოგადოებაში კვლავ აქვს ადგილი ნეპოტიზმს, კანონები კი, რომელიც მიმართულია ინტერესთა კონფლიქტის აღმოსავლელად, თავის ფუნქციას ხშირად ვერ ასრულებს. აი მას ვკითხულობთ ანგარიში, თუმცა რთულია ამ ყველაფერს არ დაეთანხმო. ბიზნესის თავისუფლების კრიტერიუმში საქართველოს სარეიტინგო ქულა წინა წლებთან შედარებით არის გაუმჯობესებული და ამასაც გეტყვით ბარემ, რომ ამ კუთხით ქვეყანა მნიშვნელოვან რეფორმებს ატარებს, თუმცა პრობლემას წარმოადგენს კანონის უზენაესობა, მიუხედავად იმისა, რომ დაბალი დონის კორუფცია ქვეყანაში უმეტესწილად მაინც აღმოფხვილია. გუშინ სოციალურ ანალოპიაშულთან და ეკა ბაშარულთან ერთად გაცემის მომზადების პარალელურად ტრადიციულად სხვადასხვა ვებპორტალებს ადევნები თვალყურს და ონჯიზე მორიგი საინტერესო მასალა აღმოაჩინე, ამოვიკითხე. მანამ ვიდრე ინფლაციური პროცესების რეფინანსირების ეცხები თითმის 5-ჯერ შემცირებით ვახერხებ თუ კიდე სხვა ქიმი ლარის კურსის დაჭერას ეროვნული ბანკის მიერ ლამის ყოველმხრივი რეზერვების დაგროვების პოლიტიკის ფონზე. რეზერვების დაგროვებაზე ვამბობდი და ეხლაც ვადასტურებ, რომ სალსახად და უპირობოდ უჭერთ ამ პროცესს მხარს. ამ პორტალმა ძალიან საინტერესო ანალიტიკა გამოაქვეყნა, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ, იმ ხუთი რეგულაციის შესახებ, რომელმაც ცხოვრება საქართველოში ფაქტიურად გააძვირა და აგერ მათი საქმენი საგმენონის ჩამონათვალიც. პირველი ეს გახლავთ საბანკო რეგულაციები, რომელზეც უკვე ყველა საუბრობს, როგორც კი ზალაში შევიდა და როგორც კი ელემენტარულად მომხმარებელი იქნება ის ჟურნალისტი, ხელოვანი, მნიშვნელობა არა აქვს, რეგიტი მოქალაქე, რომელიც მოვიდა შეხებაში განვადების სისტემასთან, მას დახვდა ძალიან სერიოზული ბარიერები, ასე რომ პირველ ადგილზე საბანკო რეგულაციებია. მეორე ადგილზე საპენსიო რეფორმაა. კი ბატონო, ცალსახად. პირველი იანვრიდან მოყოლებული ყველა მიგზნო ამ რეფორმას წოდებული პროცესის სიტკბო და სიამე. სააქციზო გადასახადი. მეოთხე ადგილზე გავიდა ავტომობილების ტექდათვალიერება და ტაქსების ლიცენზირება. მე ცხადი არ შევდივარ ამ წუთში ღრმა დისკუსიაში თემაზე, რამდენად იყო ან არ იყო საჭიროება ამ ცვლილებებისა. ამ ცვლილებებისა და არა რეფორმისა, რეფორმა სრულიად სხვა რამ არის, ვიდრე მარტივი ცვლილებები, რომლის მიხედვითაც ზოგიერთ შემთხვევაში რეგულატორმა და მთავრობამ უბრალოდ ერთდროულად რამდენიმე კურდღელი, ხოლო ცალკეულ შემთხვევაში კი მხოლოდ სამთავრობო თუ ვიწრო პარტიული კაპრიზების ან განახლებული ეკონომიკური ხედვების ცხოვრებაში გატარებით აისრულეს თავისი წილი, ქართული ოცნება. ასიზამ ასეა, თუმცა ჩემს მიერ ნახსენები ლარის კურსის თემა მასში რეფინანსირების ესხებთან და სხვა შესაძლო მოვლენებთან, რომელთა მხოლოდ ნაწილი არის ხილული იმ მიზეზების დასახელებისთვის, თუ როგორ ხერხდება, რომ ყველაზე პასიურ თვეებშიც კი ეროვნული ბანკი ახერხებს ინტერვენციებს ბაზარზე რეზერვების შესავსებად და კურსი მეტნაკლებად სტაბილურია. ალბათ აქაც სამთავრობო ექსპერტთა გუნდი ახლა გამოიშთობა და გვამცნობს ახალი ევროპულ-აზიური ეკონომიკური სასწაულის ან კავკასიური ეკონომიკური ლომების შესახებ. შეგიძლიათ ეს ჩემგან უფასოდ ეს თქვა საჩუქრად მიიღო და დაერქვა თან აირტყათ ერთის და მეორეს თქვენთვის მომინდვია. ვერ გეტყვით, რამდენად არის პირდაპირ კავშირში პესიმისტები და ოპტიმისტები, სხვადასხვანაირად აკეთებენ შეფასებებს. ექსპერტები კიდევ სხვა ფერებში დაგვიხატავენ და პოლიტიკოსები ხო საერთოდ დაინახავენ ან ვერ დაინახავენ პირდაპირ თუ ირიბ კორელაციას შემოღებულ რეგულაციებს და ჩემს მიერ ეხლა აი ამ წუთში გადმოცემულ ფაქტ შორის. მოკლედ, გასულ წელს საქართველოში მოქმედმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა, შენ ხარ ჩემი ბატონი,
31 მილიონი ლარის მოგება მიიღეს, 31 მილიონ 100,000. ეს 100,000 ისე გამოტოვე, თითქოს ფებია ჩემის დანატოვარი იყოს. მაგ 100,000 გისურვებთ ყველას. მოკლებლი, ვინც ახლა გვიყურებს და გვისმენს. ვინც არ გვიყურებს და არ გვისმენს იმათაც. მონაცემებს ეს 2017 წლის მონაცემებთან შედარებით კლება 13 მილიონ 400,000-ით და მისოების მოგება უკვე წლებია მცირდება და ეს ტრენდი მოსალოდნელიც იყო. საქართველოს მოქმედება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა 44.5 ლარის წმინდა მოგება მიიღეს, რაც ბოლო 6 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი მაჩვენებელი გახდათ. და შესაბამისად შედარებისთვის აიაგერ 2016 წელს 151 მილიონი ლარი იყო, 2015-ში 124, 2014-ში 80 მილიონი ლარი, 2013-ში 62 მილიონი, ხოლო 2012-ში 50 მილიონი ლარამდე. მოკლედ საქართველოში მოქმედი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების 1.1 მილიარდი ლარზე მეტი შეხები აქვს გაცემული. აქედან ყველაზე დიდი წილი სამომხმარებლო შეხებზე მოდის 337 მილიონი. და მსგავსი ტიპის სესხების რაოდენობა მისოების შემთხვევაში 101,253-ია. თითქმის 300 მილიონი ლარი მოდის ლომბარდებზე. მათ სების მონაცემებით 346,702 სესხი აქვს გაცემული. ეს არის დაზუსტებული ინფორმაცია, რაც ლომბარდებს აქვს გაცემული სესხების რაოდენობის სახით, ჯამური რაოდენობა. ბანკის მონაცემებით კი 2018 წლის ბოლოს საქართველოში 67 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და 1020 ვალუტის გადამსვლელი პუნქტი გახლავთ. 2017 წლის შემდეგ მიკროსაფინანსოების რიცხვი შემცირებულია, თუმცა არც ისე დრამატულად, როგორც ეს მოსალოდნელი იყო. ისე 8 ერთეულით, ხოლო ვალუტის გადამსვლელი პუნქტების რაოდენობა კი მთელი 106 ერთეულით შემცირდა. კიდე მოკლედ რამდენიმე სტატისტიკას გაგაცნობთ. ამას ყავს თავისი მუშტარი დილაობით და ჩვენ მათთვისაც ვმუშაობთ. პირველ რიგში, ისევე როგორც თითოეული თქვენთაგანისთვის, მოკლედ 2019 წლის იანვარში სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 0.1%-ით გაიზარდა, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით ინდექსის ზრდა 2.3%-ით შეადგინა. წინა თვესთან შედარებით ფასები 0.1%-ით გაიზარდა დამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე და მისი წვლილი ინდექსის პროცენტული ცვლილების საერთო მაჩვენებელში 0.9%-ის პუნქტით განისაზღვრა. ჯგუფში შემავალი პროდუქტებიდან აღსანიშნავია ფასების ზრდა ცელულოზაზე, ქაღალდსა და ქაღალდის ნაწარმზე, ასევე კვების პროდუქტებზე, სასმელზე და თამბაქოზე. ფასები შემცირებულია, როგორც იუწყება საქსდატი, ქიმიურ პროდუქტებსა და ქიმიურ ბოჭკოებზე. ელექტროენერგია, აირი, ორთქლი, ცხელი წყალი, ფასები გაიზარდა 1%-ით, 0.5%-ით, რაც მთლიანი ინდექსის ცვლილებებზე, როგორც ამბობენ, მხოლოდ 6%-ის სასახვა ყოა. ასეთი ამბებია ჩვენ თავს. ამასობაში კი საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან დატვირთვის მიხედვით 2019 წლის იანვრის ყველაზე მოთხოვნადი მიმართულებების ხუთეული გამოაქვეყნა. რეიტინგებითაც კარგად არის დაკავებული უკვე ამოქოქილი გიორგი ჩოგოვაძე, რომელსაც დიდად ჩოგოს ამოქოქვა არ სჭირდებოდა, მაგრამ აგერ განახლებული სტატისტიკაც შვენიერი. რეიტინგში მოთხოვნის მიმართულებებს შორის ვენა ლიდერობს, მეორე ადგილზე პრაღა, მესამეზე ათენი, ხუთეულში ასევე ხვდება მილანი და რომი. ფეისბუქითაც თუ მივჯელებთ და ზემოდან დავიმოწმებთ უკვე გიორგი ჩოგოვაძის უწყების იმას, ესეა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი 2018 წელს ჯამში 617,062 მგზავრს მოემსახურა. ეს გასული წლის, ანუ 2017 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, მეგობრებო, 52.5%-იანი მატებაა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა არის. ეგრეთ წოდებული ლოუკოსტერის ოპერირება ამ აეროპორტში უდაოდ მნიშვნელოვანი კონტრიბუციაა ჩვენი სასტუმროსთვის, ისე უკაცრავად ჩვენი ტურიზმისთვის და არანაკლებ კარგი შესაძლებლობა ქართველებისთვის ვიფრინოთ ევროპაში იაფი ბილეთებით. იაფთან ერთად გაცხადებულა ტურიზმის ადმინისტრაცია გათვლას უკვე მაღალშემოსავლიან ვიზიტორებზე აკეთებს და სააგენტოს ახალმა შეფმა ხელმძღვანელმა არაერთხელ დასახელებულ საინტერესო მიმართულებებში სამედიცინო ტურიზმის გასავითარებლად მუშაობა, როგორც ჩანს, უკვე დაიწყო.
მარიამ ქრივიშვილმა საქართველოში ისრაელის ელჩთან შაბთაი ცურთან თანამშრომლობის სამომავლო გეგმები განიხილეს. როგორც სამინისტროს პრესამსახური ავრცელებს ინფორმაციას გაცნობით შეხვედრაზე ორ ქვეყანაშორის ტურიზმის სფეროში თანამშრომლობის გარღვევების შესახებ შედგა საუბარი. მარიამ ქრივიშვილმა და შაბთაი ცურმა აღნიშნეს, რომ საქართველოს და ისრაელს ტურიზმის სფეროში თანამშრომლობის გაძლიერების დიდი შესაძლებლობა გააჩნიათ. შეხვედრებზე საუბარია ასევე შეეხო ახალი ტურისტული პროდუქტების, სამედიცინო ტურიზმის და ტურიზმის სფეროში ინვესტიციების მოზიდვას. სხვათაშორის, რახან შაბთაი ვახსენეთ, გასულ წელს ისრაელიდან საქართველოში 157,000 საერთაშორისო ვიზიტი შედგა, ეს 36%-იანი ზრდა არის. 2019 წლის იანვარში კი ისრაელიდან საქართველოში 132%-ით გაიზარდა საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა. ხო და ახლა ვიდრე სიახლეებზე გადავალთ, ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ, ჩვენ მსმაყურებელს მინდა გამოვეხმაროთ, რომელმაც გუშინ კონკრეტული პრობლემების შესახებ Facebook-ზე მოგწერა და სავარაუდოდ ერთ-ერთია იმ დამსვენებელ ტურისტებს შორის, რომელთა შესახებაც სტატისტიკა იუწყება, რომ მათი რაოდენობა გასულ წელთა შედარებით არის 30%-ით გაზრდილი. სეზონი ბაკურიანში 28 დეკემბერს გაიხსნა და განსაკუთრებით მაღალი მოთხოვნა იანვრის თვეში იყო, რასაც მანქანებით გადატვირთული ბაკურიანის ქუჩების მრავალმხრივი ხედები ადასტურებდა. ზამთრის კურორტებისთვის სხვადასხვა დაზიანებები ექსტრემალური სპორტის გათვალისწინებით, უცხო ნამდვილად არ არის, თუმცა სოციალურ ქსელში ბაკურიანის დამსვენებლები გამოჩნდნენ მრავალმხრივი პრეტენზიებით, რომლებიც ირწმუნებიან, რომ კურორტზე არსებულ საავადმყოფოს ელემენტარულად ტრავმატოლოგიც აყავს, რომლის გარეშეც ეს ექსტრემალური სპორტი მათ მიერ მხარდაჭერილი წარმოუდგენელია. მოდი უფრო მეტი დეტალი ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. ბაკურიანში 2019 წლის ზამთრის სეზონი 28 დეკემბერს გაიხსნა. კურორტმა წელს განსაკუთრებით დიდი რაოდენობის დამსვენებელს უმასპინძლა. ბაკურიანის ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის იანვრისთვის მონაცემებით კურორტს 50,000-მდე ტურისტი ესტუმრა. კურორტზე ექსტრემალური სპორტით დაკავებულ ადამიანებს ხშირად შეხვდებით, რომლებიც ბაკურიანში არსებულ რამდენიმე სათხილამურო ტრასას სტუმრობენ. ექსტრემალური სპორტი კი სხვადასხვა ტრავმების გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია. როგორც ბაკურიანის ერთ-ერთი დამსვენებელი გუყობა კურორტს, 24 საათის განმავლობაში ადგილზე ტრავმატოლოგია არ ყავს. მისი თქმით, ამ მიმართულებით დაბა განსაკუთრებით მოუწესრიგებელია. ადგილზე არსებულ ჰოსპიტალში კი ტრავმატოლოგის არ ყოფნის გამო დამსვენებლები სამედიცინო მომსახურების მისაღებად ხაშურში ჩადიან. ბაკურიანში რო ჩახვიდეთ, უფრო ომის შემდგომ პერიოდს მოგაგონებთ ვიდრე თანამედროვე სამთო კურორტს. მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან კრიტიკულია ექიმობა. წარმოიდგინეთ, ტრავმატოლოგი არ ყავთ, ადამიანებს არ სჯერათ ამას რო ეუბნები. 112-ს მიყავხართ კლინიკამდე, ბაკურიანში არსებულ რაღაც კლინიკაში. იმ კლინიკაში გიღებენ რენტგენს, რომ შეამოწმო ზუსტად ეგრე მოტეხილია თუ არა და იქ მთავრდება თქვენი მკურნალობა და დახმარება. მეც საძგეთყვი, თქვენი ხარჯით უნდა მოძებნოთ სხვა გზა და სხვა საშუალება, რომ ეს დაზარალებული და ტრავმირებული ადამიანი წაიყვანო ჯერ ბორჯომში, იქნებ ექიმი იპო, მე ამჯერად ვერ ვიპოვეთ და წავედით ხაშურში და საკუთარი ხარჯები დახმარებას მანდაც არ გთავაზობენ. საქმიანი დილა დაუკავშირდა ჯანდაცვის სამინისტროს, კერძოდ რეგიონული ჯანდაცვის ცენტრს, რომელიც საქართველოს რეგიონებში სამედიცინო დაწესებულებებს მართავს. მათი მონაცემებით ბაკურიანის ჰოსპიტალს 2018 წლის დეკემბრიდან დღემდე 399 პაციენტმა მიმართა, საიდანაც განხორციელდა 31 რეფერალი სხვა სამედიცინო ჰოსპიტალში გადაყვანა. აქედან კი 11-ს ტრავმის დიაგნოზი ჰქონდა. რაც ეხება გუდაურს, სადაც კურორტს ადგილზე ტრავმატოლოგი არ ყავს, 2018 წლის იანვრიდან დღემდე გუდაურის სამედიცინო დაწესებულების მომსახურებით 329 პაციენტმა ისარგებლა, საიდანაც 12 რეფერალი განხორციელდა. აქედან კი 7 პაციენტს ტრავმის დიაგნოზი ჰქონდა. როგორც რეგიონული ჯანდაცვის ცენტრის დირექტორი ნუგზარ ბოლქვაძე ამბობს, როგორც ბაკურიანში, ისე გუდაურში ტრავმატოლოგის საჭიროება არ არის. შესაძლებელია სამწუხაროდ იყოს რაღაცა დღეები, როდესაც არ არის ადგილზე ტრავმატოლოგი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ტრავმატოლოგიურ დახმარება არ აღმოაჩნდება პაციენტს. იქ არც უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არის გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ცენტრი. ანუ ეს ამ გრიფით მიდის ეს კლინიკა და აი იმ კომპეტენციის ექიმს აქვს უფლება სრულ, იმიტომ რომ იმას ის გავლილია ყველაფერი, აი ამ გადაუდებელი სიტუაციების მართვა განახორციელოს კონკრეტულ პაციენტს. შეითავსოს ტრავმატოლოგის, მათ შორის არა მხოლოდ ტრავმატოლოგის, მაგალითად მიიღოს შობიარობა, ცნობი.
დამსვენებლები იმასაც ამბობენ, რომ მცირე მოტეხილობების შემთხვევაში, როდესაც მთის კურორტებზე არსებული ჰოსპიტალი პირველად დახმარებას აღმოუჩენს პაციენტს, მას შემდეგ პაციენტი უკვე თავად, თავისი ხარჯებით უნდა მივიდეს სპეციალიზებულ ჰოსპიტალში და იქ განაგრძოს მკურნალობა. რეგიონული ჯანდაცვის ცენტრს ჩვენ ამ კითხვითაც მივმართეთ. მათი თქმით, რეფერალურ სამსახურს პაციენტი სპეციალიზებულ კლინიკაში მხოლოდ მძიმე დაზიანებების მიღების შემთხვევაში გადაჰყავს. მთის კურორტებზე მზარდი ტურისტული ნაკადებიდან გამომდინარე, რეგიონული ჯანდაცვის ცენტრში აცხადებენ, რომ სეზონის დასრულებისთანავე კურორტებზე არსებული სამედიცინო დაწესებულებების ინფრასტრუქტურული ცვლილებები იგეგმება, რათემაც საკურორტო სეზონებზე უფრო დიდი დატვირთვით იმუშავონ. თბილისის მერია უკანონოდ მითვისებულ მიწებზე არსებულ შენობა ნაგებობების დემონტაჟს განახორციელებს. დედაქალაქის მთავრობა თბილისის გენგეგმის და ახალი რეგულაციების დამტკიცების თარიღად მარტის შუა რიცხვებს ასახელებს. ჩოხატაურის მერია და საკრებულო მიმდინარე წელს 85,000 ლიტრ უმაღლესი ხარისხის ბენზინსა და 9 ტონა ნახევარ ასევე უმაღლესი ხარისხის დიზელის საწვას მოიხმარს. აი ეს უმაღლესი ხარისხის რო არის? აი უმაღლესი ხარისხის რო არის? ხო, აი საიდან შეიძლება იყოს? გამარჯობა. გამარჯობა, გიორგი, დილამშვიდობისო, მე სამ ჩვენს მაყურებელს. ეს კონკრეტულად წერია იმ ხელშეკრულებაში, რომელზეც სულ ცოტა ხანში მოგეყვებით ბიზნესი ახლაებს იმ ნაწილში, როცა რეგიონების ახლაებს გაგაცნობთ ჩვენი პარტნიორების დახმარებით. და რა თქმა უნდა, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ამერიკის შეერთებულ შტატების საელჩოს საქართველოში. ჩვენს კიდევ ერთ პარტნიორებს რეგენსჩის, რომლებიც აი ასეთ არჩეულებრივ ინფორმაციებთან წვდომის შესაძლებლობას გვაძლევენ. ვისმენთ, მორჩილოთ. ბიზნესი ახლაებს დროა საქმე ინდელის ეთერში. თბილისში პარკინგი საფასურის ზონალურ საათობრივი სისტემა 1 ივლისიდან რამდენიმე ქუჩაზე ამოქმედება, მათ შორის კოტე აფხაზის ქუჩაზე. ახალი ინიციატივის ფარგლებში კი დედაქალაქი რამდენიმე ზონა უნდა დაიყოს. განისაზღვრება რა ეღირება თითოეულ მათგანში 1 საათის განმავლობაში პარკირების უფლება. ამასთან ავტომფლობელებს მიეცემათ დღეში 4 უფასო 15 წუთი, რა პერიოდის განმავლობაში ისინი ნებისმიერ საპარკინგო პუნქტში შეძლებენ ავტომობილი განათავსონ. თანხის გადახდა ადგილზე და მონტაჟებული აპარატების მეშვეობით ან სპეციალური აპლიკაციით გახდება შესაძლებელი. თბილისის მერიაში განმარტავენ, რომ შემოსული თანხა საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას უნდა მოხმარდეს. პირველი არეალი, სადაც ეს წესი გავრცელდება, არის კოტე აფხაზის ქუჩა, ლესელიძის ქუჩა და ასევე მიმდებარე ქუჩები. ამავე დროს მუნიციპალიტეტი გააგრძელებს მუშაობას სხვა არეალებზეც, საბურთალოზეც მუშაობს სხვადასხვა ლოკაციებზე. ყველა მანქანა უზრუნველყოფილი იქნება დღეში 4 უფასო 15 წუთიანი პარკირებით. ანუ შესაძლებლობა იქნება დღეში 4-ჯერ გამოიყენოს ადამიანმა 15 წუთიანი უფასო პარკირება. თბილისის მერის განცხადებითვე ვებგვერდი, სადაც მოქალაქეები ელექტროავტომობილების დამტენების დამონტაჟებას მოითხოვენ, უკვე ამოქმედებულია და მოთხოვნაც საკმარისად მაღალია. კახაკალაძის განმარტებით პრიორიტეტი იმ უბნებს მიენიჭება, რომელზე მოთხოვნაც ყველაზე ხშირია. დედაქალაქის მერმა გუშინდელ მთავრობის ხდომაზე ჰაერის დაბინძურების პრობლემაზე კიდევ ერთხელ ისაუბრა და განაცხადა, რომ აუცილებელი ავტომობილების ზრდის ტენდენცია შეიცვალოს წინააღმდეგ შემთხვევაში ჟანგბადის გარეშე დავრჩებით. კალაძის თქმით, წლის ბოლომდე ყვითელი ავტობუსების ავტოპარკი დედაქალაქში სრულად ჩანაცვლდება. ჩვენ გავაკეთეთ განცხადება, რომ ვისაც ელექტრომობილები ხავს, განცხადების საფუძველზე ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას, ელექტროდამტენები დავაყენოთ სხვადასხვა ქუჩებზე. როგორც გითხარით, უპირატესად იმ ადგილებში დამონტაჟდება ელექტროდამტენები, რომელთა შესახებაც უფრო მეტი მოთხოვნა შემოვა, ანუ პრიორიტეტების მიხედვით იქნება განსაზღვრული. დღეის მდგომარეობით 40-მდე განცხადება არის შემოსული და უახლოეს მომავალში უკვე დავიწყებთ ამ დამტენების დაყენებას. ორი კვირის ვადაში გამოვაცხადებთ კონკურს. კიდევ ერთი თემა, რაზეც გუშინ ყურადღება გამახვილდა, ეს თბილისის მუნიციპალური ინსპექციის მიერ მიწების უკანონოდ მითვისების ფაქტების გამოვლენა იყო. კალაძემ თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე აღნიშნა, რომ კონკრეტულ ტერიტორიებზე ტრანში უკვე გათხრილი იყო, რაზეც დროული რეაგირება მოხდა. თბილისის მერი აღნიშნავს, რომ გამოცხადებულია ტენდერი და უახლოეს მომავალში გამოიკვეთება კომპანია, რომელიც მსგავსი უკანონო ფაქტების აღკვეთის შემდეგ შესაბამის სადემონტაჟო სამუშაოებს ჩაატარებს. ჩვენ ხედავთ ფოტომასალას, სადაც გათხრილი იყო უკვე ტრანშეები იმისთვის, რომ საძირკველი ჩაესხათ და შემდეგ ხდება ამიწების ასე ვთქვათ, ელოდებიან, გადის გარკვეული დრო, გარკვეული წლები და ცდილობენ შემდეგ დაკანონებას. ეს მინდა კიდევ ერთხელ ყველა გავაფრთხილო,
და ვიყოთ კატეგორიულები, რომ ეს არავის არ გამოუვა, ჩვენ არავის არ მივცემთ შესაძლებლობას, რომ მუნიციპალიტეტის და სახელმწიფოს მიწები ასე ყაჩაღურად დაიტაცონ. Თბილისის მერის მოადგილის მაია ბითაძის განცხადებით კი თბილისის გენერალური გეგმა სავარაუდოდ მარტის შუა რიცხვებში დამტკიცდება. ამასთან დაკავშირებით კახაკალაძესთან ერთად და მერის სხვა მოადგილებთან ერთად მან Facebook Live-ში ისაუბრა. როგორც მაია ბითაძე ამბობს, საკრებულოსთან შეთანხმება ამ საკითხზე უკვე არსებობს და ერთი კვირიდან დაახლოებით 10 დღის ვადაში, როგორც გენგეგმის საბოლოო ვერსიას, ასევე რეგულაციებს, რაც დაანონსებულია კოეფიციენტებთან დაკავშირებით, საკრებულოში დააბრუნებენ, სადღაც მარტის შუა რიცხვებში კი ყველაფერი დამტკიცდება. მაია ბითაძის კიდევ ერთ განცხადებას, რომელიც სადისტრიბუციო მანქანების გრაფიკით გადაადგილებას გულისხმობს, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია გუშინ გამოეხმაურა. BMG-ს ასოციაციის ხელმძღვანელმა ივა ჭყონიამ უთხრა, რომ კერძო სექტორი მერის მიერ ახალი სატრანსპორტო სქემის წარმოდგენას ელოდება, რის შემდეგაც სადისტრიბუციო მანქანების გადაადგილებაზე შეზღუდვები დაწესდება. მისი თქმით, ასოციაცია ჩართულია კონსულტაციებში, რომლის მიხედვითაც გარკვეულ საათებში შეზღუდვა უნდა ამოქმედდეს. ამ შემთხვევაში საუბარია თბილისის ახალ სატრანსპორტო სქემასთან დაკავშირებით კომპანია სისტრას კვლევაზე, რაც თბილისის მერიის ინფორმაციით ზაფხულში იქნება მზად, და კითხვაზე, რომელ საათებშია მოსალოდნელი სადისტრიბუციო მანქანებისათვის თბილისში გრაფიკის დაწესება. ამაზე ჭყონია ამბობს, რომ ეს პიკის საათებში მოხდება. თბილისის მერის მოადგილის ინფორმაციით სადისტრიბუციო მანქანების გადაადგილებაზე შეზღუდვები სწორედ ახალი სატრანსპორტო სქემის საფუძველზე შევა ძალაში. პირველი იანვრიდან დღემდე ნარჩენების მართვის კოდექსის დარღვევის 305 ფაქტია გამოვლენილი. გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის ინფორმაციით, ამავე პერიოდში ავტოსატრანსპორტო საშუალებიდან სიგარეტის ნამწვით გარემოს დაბინძურების დარღვევის ფაქტზე ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის 161 ოქმი შედგა, ხოლო მასალების შემდგომი განხილვისათვის შესაბამის რაიონულ სასამართლოებში გადაიგზავნა. 2 კილოგრამამდე მუნიციპალური ნარჩენით გარემოს დანაგვიანება 80 ლარის ოდენობით საჯარიმო სანქციას ითვალისწინებს. იგივე მედება უკვე ჩადენილი ავტოსატრანსპორტო საშუალებიდან 120 ლარით ჯარიმდება. ყაზახეთი, ინდონეზია, განა და პაკისტანი ეს იმ ქვეყნების არასრული ჩამონათვალია, რომელთა შეიარაღებაში შესაძლოა ქართული წარმოების სამხედრო ტექნიკა უახლოეს მომავალში ვიხილოთ. პოტენციურ დამკვეთებს საერთაშორისო გამოფენა IDEX 2019 ფარგლებში თავდაცვის მინისტრის მოადგილე გიორგი ბუთხუზი და დელტას წარმომადგენლობა შეხვდა. IDEX 2019-ზე წარმოდგენილი იყო სახმელეთო, საზღვაო და საჰაერო თავდაცვითი მრეწველობის სრული სპექტრი. დელტამ ქართული წარმოების შეიარაღების ნიმუშები წარადგინა. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა კი გიდების კიდევ ერთი პრაქტიკული სახელმძღვანელო დაბეჭდა. ღვინის მეგზური, ასე ქვია წიგნს, რომელიც მეღვინეობით დაინტერესებული ადამიანების და გიდებისთვის სამაგიდო სახელმძღვანელო უნდა გახდეს. წიგნში თავმოყრილია ყველა საჭირო ინფორმაცია ქართული ბაზის და ღვინის ისტორიის, ღვინის დაყენების, ტექნოლოგიის, ქართული ბაზის ჯიშების, კანონმდებლობის და ასე შემდეგ ყველა მიმართულებით არსებული და საინტერესო ინფორმაციით. ორეთას 18-ს ჩვენ გადავამზადეთ აჭარის მაღალმთიანეთში არსებული ღვინის მარნების მეპატრონეები. 2019 წელს უკვე არის გამოშვებული პრაქტიკული სახელმძღვანელო ღვინის მეგზური გიდებისთვის. ეს არის უმნიშვნელოვანესი მიმართულება ძალიან პოპულარული ტურისტებისა. ჩვენ მაქსიმალს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ერთის მხრივ ღვინის ტური იყოს ძალიან პოპულარული ჩვენს რეგიონში და მეორის მხრივ გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ სტიმულირება მოვახდინოთ გიდის როგორც პროფესიის ჩვენს რეგიონში, იმიტომ რომ რეგიონი, რომელიც ტურიზმზე არის ორიენტირებული, საჭიროებს ამ ტიპის პროფესიებს და პროფესიონალებს. ამისთვის აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს უახლოეს წლებში როგორც მოკლევადიანი, ასევე გრძელვადიანი გეგმები აქვს, რომელსაც ძალიან თანმიმდევრულად მიყვებით. ჩოხატაურის მერია და საკრებულო მიმდინარე წელს 85000 ლიტრ უმაღლესი ხარისხის ბენზინს და 9 ტონა ნახევარ ასევე უმაღლესი ხარისხის დიზელის საწვავს მოიხმას. ეს ინფორმაცია გურის მოაპემ ჩოხატაურის მერს ირაკლი უჭავასა და ბენზინ გასამართი სადგურების ქსელს, რომ პეტროლ შორის გაფორმებული ხელშეკრულებიდან შეიტყო. ჩოხატაურის მერმა წლის 9-დან 15 იანვრამდე რომ პეტროლთან სამი ხელშეკრულება გააფორმა. პირველი ხელშეკრულება 120000 ლარზე 9
იანვარს არის გაფორმებული, რაც 65000 ლიტრი ბენზინის შეძენას ითვალისწინებს, მეორე ასევე 9 იანვარს 22000 ლარია და 9 ტონა ნახევარი უმაღლესი ხარისხის დიზელის შეძენას ითვალისწინებს. რაც შეეხება მესამე 15 იანვარს გაფორმებულ ხელშეკრულებას, ამ ხელშეკრულების მიხედვით 20 ტონა ბენზინი უნდა შეიძინონ. გურიის მოამბე შოხატაურის მერიის შესყიდვების სამსახურის უფროსმა უთხრა, რომ დღეისთვის შოხატაურის მუნიციპალიტეტს პირად მფლობელობაში 11 ავტომობილი ჰყავს, აქედან 2 საკრებულოს ემსახურება, 9 კი მერიას. იმავე გოგიბერიძის განცხადებით, მერიას ავტომანქანებით მომსახურებაზე კერძო მფლობელებთან საიჯარო ხელშეკრულება გაფორმებული არ აქვს. ახტალაზე სარეაბილიტაციო სამუშაოების პირველი ეტაპი დაიწყო. ამჟამად ძველი შენობების დემონტაჟი მიმდინარეობს. კურორტის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ზაფხულში ასევე ახალი სანატორიუმის, სასტუმროსა და სააბაზანო განყოფილებების მშენებლობა დაგეგმილი. ელექტრონული აუქციონი 2018 წლის ივნისში ჩატარდა და კურორტი კომპანია Global Victor Georgiam შეიზღუდა. აუქციონის პირობის თანახმად მყიდველმა ახტალაზე 120 ნომრიანი სასტუმრო კომპლექსი უნდა მოაწყოს და არანაკლებ 12 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელოს. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია Orion ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. კუშინელთან შედარებით თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით იმატა ტემპერატურა, თუმცა რიგ შემთხვევებში მაინც ხდება ყინვა და ცივი მოსალოდნელი ამინდი. გარემოს ეროვნული სააგენტო კი დეტალურად გვაწვის ინფორმაციას, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოდ საქართველოში ზოგან აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში მაგალითად 14 გრადუსი იქნება 16 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბათუმში 15 გრადუსია მოსალოდნელი, ქობულ ჩიქუთაიში კი 18 გრადუს მიაღწევს ტემპერატურა. ზუგდიდში 17 გრადუსი იქნება. ანაკლიაში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 18 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში კი მხოლოდ 17. ონში 10 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდევი, გორში 13, ცხინვალსა და მარნეულში 12 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში 10 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომშიც 10 გრადუსი იქნება, რუსთავში 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ბორჯომში როგორც გითხარით 10 გრადუსი იქნება, ბაკურიანში კი დღეს ყინვა მოსალოდნელი და 0 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში ტემპერატურა. ახალქალაქში -1 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაშიც მაქსიმუმ -1 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში 14 გრადუსამდე გათბება ჰაერი და რაც შეეხება დედაქალაქს თბილისში, უმეტესად ღრუბლიან ამინდს ველოდებით, აღმოსავლეთის მიმართულების სუსტი ქარი იქროლებს და დღის განმავლობაში ტემპერატურული მაჩვენებელი მხოლოდ 13 გრადუსს მიაღწევს. ეს ამინდი გოლდება მთელი საქართველოს მასშტაბით. როგორი იქნება საქმიანდელი სათერი, ამას სულ ცოტა ხანში გავიგებთ. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ პირველ სტუმარს უნდა უმასპინძლოთ. საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში 25 თებერვალს საჯარო მეტყველების ინგლისურენოვანი კონკურსი გამართება. ორგანიზატორები ამბობენ, რომ ასეთი კონკურსით ინგლისური ენის სწავლის და გამოყენების ხელშეწყობა სდილობენ და ეს შესაძლებლობა უზრუნველყოფს სტუდენტებმა ის ძირითადი უნარები გამოიმუშაონ, რომლებიც სამომავლოდ მათ თვილს მნიშვნელოვანი იქნება. როგორ და ვისთვის არის ეს კონკურსი, ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება და ასე შემდეგ, ყველა დეტალს ახლა ჩვენი სტუმრისგან შევიტყობთ. მედიკო კაიშაური, ელსისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ადმინისტრაციული კონსული გვერდება საქმიანი ინტერესატორში ვერიკო დილამშვიძეა, მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და პირველ რიგში თავად ამ კონკურსთან დაკავშირებით მისი ისტორია მინდა რომ გაგვიზიაროთ. პირველია თუ არა ეს კონკურსი, რა ისტორიის მატარებელია და ვისთვის არის ასეთი შესაძლებლობა? დიახ, 22 წლის განმავლობაში თვითონ ლიტვაში ტარდებოდა ეს კონკურსი. ჩვენი უნივერსიტეტი მოგეხსენებათ, ლიტვაში მდებარეობს ელსისის საერთაშორისო უნივერსიტეტი. საბოლოოდ 10 წლის წინ უკვე დავიწყეთ სხვადასხვა ქვეყნებში გატანა. 5 წელია უკვე, ეს მე-5 წელია, რაც საქართველოში ტარდება. ეს წელი ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასევე აღინიშნება ის ფაქტიც, რომ საქართველოსთან უკვე 5 წლიანი ურთიერთობა გვაქვს. ამ ყველაფერს საქართველოში ლიტვის თაოჩო და ლიტვა
ეტაპში საქართველოს საელჩო ძალიან უჭერს მხარს, ასე რომ ეს ერთობლივი კოოპერაციით ძალიან წარმატებულად ტარდებოდა და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ასევე ჩატარდება წლევანდელი და შემდეგი წლების კონკურსებიც. რა ასაკის მოსწავლეებისთვის არის და რა ფორმატით არის ეს კონკურსი? მე-11, მე-12 კლასელებს აქვთ ძირითადად უფლება, რომ მიიღონ ამ კონკურსში მონაწილეობა. მაგრამ როგორც სტატისტიკურად ვნახეთ, მე-11, მე-12 კლასელები იღებენ ხოლმე ძირითადად უფრო მე-12 კლასელები მონაწილეობას. წელს დარეგისტრირებული ყავს 45 მონაწილე დაახლოებით, ყოველწლიურად 40-45 ადამიანი იღებს მონაწილეობას. კონკურსის პირველი ეტაპი ტარდება დაახლოებით 10-დან 12 საათამდე, 10 საათზე არის გახსნა კონკურსის. მონაწილეები დაყოფილი ყავს 3 ჯგუფად, 3 სხვადასხვა ოთახში. თითო ჯგუფს ყავს 3, ასე ვთქვათ, ჟიურის წევრი, რომლებიც საბოლოოდ იღებენ გადაწყვეტილებას მეორე ტურში ვინ გადავა. მეორე ტური იმართება 12 საათის შემდეგ ადგილზევე და შემდეგ გამარჯვებული მიყვავს ლიტვაში, სადაც ჩატარდება უკვე ფინალური კონკურსი. როგორც თემატური არის ხოლმე ეს კონკურსი? წლევანდელი თემაც ცნობილია. მე მაინტერესებს წლევანდელი თემა. მაგით მინდოდა რომ თქვა. და რამდენად არის ეს ყველაფერი, ანუ როგორ იღება გადაწყვეტილება თემასთან დაკავშირებით, ანუ ელეტოას მხარე როგორ არის ჩართული? ყველაფერში ეს დეტალები მაინტერესებს. თემის შედგენა იწყება სექტემბრიდან. წელს სრულიად ჩემი ორგანიზებულია მთელი კონკურსი, ასე რომ ჩვენი როგორც ეს admissions-ის მხარე და სხვადასხვა დეპარტამენტები უნივერსიტეტში ერთად თანამონაწილეობთ იმისთვის, რომ შევქმნათ თემა. წელს ინგლისური ენის დეპარტამენტის თანამონაწილეობით შეიქმნა და კონკურსის სათაურია Dare to think for yourself. ამის მთავარი მიზანი იყო ის, რომ ჩვენი მონაწილეებისთვის მიგვეცა უსაფრთხო სივრცე, სადაც ისინი შეძლებდნენ თავისი ინდივიდუალურობის გამოხატვას და რაც გადავხედეთ უკვე თემის სათაურებს, თვითონ თემის წაკითხვის უფლება მეპირადად არ მოაქვს, მაგრამ სათაურებიდან გამომდინარე უკვე ვხედავ, რომ ძალიან ისეთი წარმატებული და საინტერესო მოაზროვნე ახალგაზრდობა მოდის. თუმცა შეიძლება და სხვა თემა შეჩეულიყო, ხო? რა თქმა უნდა, შეიძლება ეს უბრალოდ ყოველწლიურად იცვლება თემა, რა თქმა უნდა, ყოველწლიურად სხვადასხვა დეპარტამენტთან თანამშრომლობთ და აქედან გამომდინარე იქნება თემაც. არის თუ არა ანაუკაცრავად ეს ყველაფერი ანალოგიდან გამომდინარე, ვერიკო, რომელიმე კონკრეტული კონკურსის პლატფორმაზე? ამ შემთხვევაში როგორ გითხრა, მორგებული, ანალოგად აღებული, მიმული თუ სრულიად უნიკალურია? ეს უნიკალური კონკურსია, როგორც მოგახსენეთ, 22 წლის წინ შეიქმნა თვითონ ლიტვაში. ჩვენი უნივერსიტეტი ლიტვის მასშტაბით ატარებდა ამ კონკურსს უკვე ძალიან დიდი ხანი და შემდეგ მოხდა ამ კონკურსის საზღვარგარეთ გატანას, რომ ეს არის შექმნილი ჩვენს მიერ, ეს არის უნიკალური კონკურსი და თვითონ სტრუქტურაც არის შესაბამისად ჩვენს მიერ. თქვენ ახსენეთ, რომ 3 სხვადასხვა ოთახში გამომცდელები იქნებიან, 3 ვინ არიან ეს გამომცდელები და რა კრიტერიუმები დგება? თქვენ ისისთვით, რომ თემები არის უკვე წარმოდგენილი, ამ თემის პრეზენტირება როგორ ხდება? რამდენი ხნით ადრე ადგენენ თემის შინაარს და როგორი სტრუქტურით მიმდინარეობს კონკურსი? ამ 45 მონაწილიდან თვითონ მომადგენმა როდის დაწერა ეს თემა, როდის წარმოადგინა და რას ნიშნავს თვითონ უკვე პრეზენტაციის დღეს მათი გამოსვლა, რა ფორმით ხდება და ვინ აფასებს? ჩვენ შემფასებლები ყავს სხვადასხვა ორგანიზაციებიდან, ყავს საქართველოში რამდენიმე უნივერსიტეტის ლექტორები, ასევე ყავს ამერიკული საბჭოების წარმომადგენლები, ასევე ფლექსის ალუმნის კოორდინატორი, ასე რომ ადამიანები, რომლებმაც ნამდვილად იციან რა არის საჯარო მეტყველება, ნამდვილად იციან როგორ შეაფასონ ეს მონაწილეები. რაც შეეხება თვითონ კონკურსში მონაწილემ უნდა ილაპარაკოს 4-დან 5 წუთამდე. ყოველთვის მოუწოდებთ ხოლმე 4 წუთნახევარი, ეს ოქროს შუალედია და რაღაც დაიცვან, ასე ვთქვათ. პირველ
ტურშიც და მეორე ტურშიც ზუსტად იგივე თემით წარსდგებიან, უბრალოდ პირველ ტურში ხდება გადარჩევა და შემდეგ მეორე ტური არის უფრო მკაცრი შეფასება. რაც შეეხება შეფასების კრიტერიუმებს, გვაქვს ასეთი guidelines-ი, სადაც არის ჩამოწერილი, თქვათ, როგორ დგას მონაწილე, როგორ მეტყველებს ხმა, რამდენად კარგად ისმის, როგორ გამოთქვავს სიტყვებს. ვაფასებთ მოკლედ ყველა სხვადასხვა კრიტერიუმით და შემდეგ უკვე გამარჯვებულსაც იმავე დღესვე მოვავლენთ. მე ძალიან მინდა რომ ჩვენი საუბრის ბოლოს მაყურებელმა იცოდეს მეტი თვითონ LCC-სთან დაკავშირებით. იმიტომ რომ მას ასევე სრულიად უნიკალური ტრადიციები აქვს, გამომდინარე იქიდან რომ ვემზადებოდი ამ ყველაფრისთვის და ვიცი, თქვა წარმატებები, რომელიც რაღაცა ედგარად მაინც პირველი მეცლები იყავით, ქართველები იქ ამ ყველაფრისა, მაგრამ ეს უნივერსიტეტი, რომლის ადმინისტრაციული კონსულის ბრძანდები საჭიროებს და როგორ თქვა დამსახურებულად ღირსიას, თქვა, რომ ცოტა მეტი თქვა მის შესახებ იმ ნეტვორკინგზე, სრულიად უნიკალურზე, რომელსაც ქნის რეგიონალური მასშტაბით. კი, ბატონო. უნივერსიტეტზე რომ გითხრათ, მოკლედ უკვე 27 წელია ეს უნივერსიტეტი ლიტვაში არსებობს და არის და კანადელებისა და ამერიკელების თანამონაწილეობით და მთავარი მიზანი იყო ამ უნივერსიტეტის დაარსებისა, რომ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში შემოეტანათ დასავლური განათლების სისტემა. გვაქვს უნიკალური განათლების სისტემა, თვითონ ვართ სრულიად ამერიკული უნივერსიტეტი, მაგრამ ვართ ლიტვაში. ეს სტრატეგიულად გათვლილი ადგილი იყო იმისთვის, რომ ჩვენს გათვლილ კონტინგენტს ადვილად შესძლებოდა რომ ჩამოსულიყო ლიტვაში. თვითონ სწავლის სისტემა არის liberal arts education, საქართველოში ერთ უნივერსიტეტს აქვს მსგავსი სისტემა, როგორც ვიცი. მაგრამ ესე თუნდაც ევროპაშიც ბევრი უნივერსიტეტი არ არის გავრცელებული. ჩვენ სტუდენტებს ვაძლევთ იმის საშუალებას, რომ პირველი წლის განმავლობაში ისწავლონ general electives, ასე ქვია, და შემდეგ უკვე მეორე წლიდან აირჩიონ რაზე უნდათ კონცენტრაცია მოახდინონ. ჩვენ ვცდილობთ უნივერსიტეტში რომ შექმნათ ასე ვთქვათ ლიდერები, ჩამოვაყალიბოთ პიროვნებები, რომლებიც საბოლოოდ შეძლებენ თავიანთ მშობლიურ ქვეყნებს დაუბრუნდნენ და ძალიან წარმატებულად მოღვაწეონ. ყავს 53 ქვეყანა ამჯერად წარმოდგენილი უნივერსიტეტში. აი. როდიდან დასაბამი. ამიტომ ჯერა რომ ვერიკო კაიშა ორი, რომელიც LCC-ის საერთაშორისო უნივერსიტეტის ადმინისტრაციული კონსული გახავთ, მინდა ეს სახელი და გვარიც დაიმახსოვროთ. ის ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა სიტყვის და რაც თავარია ეს სიტყვა უნდა იყოს გაგონილი და სასარგებლო მის სამშობლოსთვისაც. ჯერის დისტანციაზე შრომობს თავისი სამშობლოსთვის, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ესეც იქნება რაღაც საოცარი კონტრიბუცია ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის. მადლობა მას, მადლობა მის ოჯახს, ყველაფრისთვის, რაც ამ ქვეყნისთვის კეთდება. ჩვენ გავალთ რეკლამაზე გავაცილებ ფერიკოს და არა, ვიდრე რეკლამაზე გავალთ და სტუმერს გავაცილებ სარეკლამო პაუზამდე. სალმე ჭიპაშვილმა დღეს ძალიან საინტერესო ერთგვარი რუბრიკის გამოჭერით რა, თორე ის ბადამ არ ჩამიშვებს ქვევით. აი ეს რა ვქენი. თავით უმეტეს თემაზე, რომელიც ახლა ჩვენს მაყურებელს დაასრულებს, ძალიან დაინტერესებს. ერთგვარ რუბრიკას ვხსნით და იმ 10000 ბედნიერი არქელიდან ერთ-ერთი უნდა გავიცნოთ, რომლებიც დღეს საქართველოში არიან. როგორია საქმეინდისთვის გადაღებული პირველი არქელის ისტორია და როგორ აისახება ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანიის უმთავრესი გამოწევა იზრუნულ მობინადრეებზე, კონკრეტულ ადამიანზე, ამჯერად არქიმუხიანის პროექტის ერთ-ერთ მაგალითზე გაჩვენებთ. არის დაკავშირებული სისტემურობასთან. მე ამზადებს საქმეს. თვითონ უშუალოდ როგორ მზადდება ეს ათონელმა ბერებმა ისე შეინახეს ეს ტრადიცია, რომ არ აღწელებდნენ და მე მაკურთხევას მიუყვები. ყველაფერი მზადდება ღვთის კურთხევით, მამების კურთხევით, ჩვენი უწმინდესის კურთხევით, ქორეპისკოპოსების და მამაოს კურთხევით. ლოცვით და ის მან ესე როგორ თქვა, ხელობა მიყვარს, ხელობა მიყვარს, ხედვა და ის შეცემით მაგით კიდე გზას არ ყავდა.
მეორე ძალიან ეხმარება გვერდში მიდგას ბავშვებიც. საოჯახო საქმეებით ვარ დაკავებული ძირითადად. იგი ბავშვებზე ადრე ვდგები დილით. Мне вдило про адагогуянде школаში сумострებაზე ვარ ყოველთვის. მოგახსენებათ სკოლა აქვია, ძალიან დიდი მანძილი არ არის, მაგრამ მაინც ვდგებ რომ ადავაგუიანო სკოლაში. როდესაც თავისუფალი დრო მაქვს, უცხო საქმით ვარ დაკავებული. სკოლა დაიწყე ისის ბავშვობიდან. დედაჩემმა მასწავლა ქსოვა, მამებისთვის ამზადებ, ბერებისთვის ამზადებ ქუდებს. კიდე ბერების შესამოსელს ვკერავ და ათონის თავზე მეუღლის დახმარებით მაგზავნით. სამი თვია, რაც არქი მუხიანი ორში გადმოვედით საცხოვრებლად, გავფართოვდით, ვიწროთ ცხოვრობდით მანამდე ისე მუხიანში. ინტერიერზე მე ვიზრუნე ყველაფერი, რაც ეს სამზარეულოც შემგემოვნებაზე მოვაწყე. რა მყუდროთ მე გრძნო თავი. ძალიან გვიხარია რომ გადმოვედით ახალ სახლში, რადგან ჩვენი ოთახიც გვაქვს. ჩვენი ოთახი მოგწონს ძალიან, იმით ძალიან და ჩვენ დედასაც დაეხმარეთ მის მოწყობაში. ჩვენ რადგან გვაქვს ოთახი უკვე შეგვიძლია მეგობრებთან ერთად გართობა და თამაში. ერთ-ერთი სანდო კომპანია სამშენებლო კომპანიებს შორის. ძალიან მადლობლები ვართ არქის, ესეთი მყუდრობინა რომ აგვიშენეთ. თვითონ ვიზუალური მხარეც მოგწონს კორპუსის, ადგილმდებარეობაც. გარემოც ისეთია, კორპუსთან არის ახლოს ეს სკვერი და პრაქტიკულია ჩვენთვის, არ მეშინია თქვა ბავშვები რომ ეზოში გამოუშვა, ვაკონტროლებ აივნიდან. და მისაღებია რა ეს ჩვენთვის ეს გარემოც და ძალიან მოგწონს. ეს 18-23 წლების განმავლობაში 227 კილომეტრი ახალი ჩქაროსნული მაგისტრალის მშენებლობაა დაგეგმილი. ცენტრპოინტის მშენებლებს ემკოტრატი აღარ გადაიბარებს. ბიზნეს ომბუდსმენის ინფორმაციით, გაზაფხულიდან იქნება შესაძლებლობა ბიზნეს სასამართლო მეგობრის სერვისი შესთავაზო. მინისტრის საათის ფორმატში საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცკიტიშვილმა პარლამენტში გამოსვლის ეს გუშინ-ჩქაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობის პროცესზე ისაუბრა. ვიცე-პრემიერმა აღნიშნა, რომ ყველაზე მეტ ყურადღებას იპყრობს და ყველაზე მეტი ინვესტიცია საგზაო ინფრასტრუქტურაში იდება. 2018-23 წლების განმავლობაში 227 კილომეტრი ახალი ჩქაროსნული მაგისტრალის მშენებლობაა დაგეგმილი, რომელზეც სავარაუდოდ 5 მილიარდ 100 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. აქედან 77 კილომეტრი მაგისტრალური გზის მშენებლობა მიმდინარეობს, რომელიც ეტაპობრივად 2019-21 წლებში დასრულდება. დაწყებულია სამობილიზაციო და მოსამზადებელი სამუშაოები 91 კილომეტრის მონაკვეთზე, სადაც ინვესტიცია დაახლოებით 2 მილიარდ 100 მილიონი ლარია. სატენდერო პროცედურები მიმდინარეობს 26 კილომეტრის მონაკვეთზეც, ეს არის რიკოთის 2 მონაკვეთი ჩუმათელეთი-ხევი და შორაპანი-არკვეთა. იმის გათვალისწინებით, რომ წლის განმავლობაში ძალიან ბევრი კითხვა გავცელებული მედიაშიც, მათ შორის გავცელებული ინფორმაცია იყო იმასთან დაკავშირებით, რომ თანხების აუთვისებლობა გვაქვს, პროექტები ვერ სრულდება და ასე შემდეგ, საჭირო ჩავთვალეთ, რომ ეს გრაფიკი მოგვემზადებინა. ამ გრაფიკში თქვენ ხედავთ უწყებების მიერ ფაქტობრივად ათვისებული თანხები. ეს არის ფაქტობრივად ათვისებული თანხები 2009 წლიდან და თქვენ ხედავთ რამდენად ზარდია დინამიკა წლების განმავლობაში. 2017 წელს პირველად იყო მნიშვნელოვანი ზრდა 40%-ამდე წინა წელთან შედარებით ფაქტობრივად ათვისებულ თანხებზე, კიდევ ერთხელ საუბრობ, და უკვე შემდგომი წლების ზრდა დაახლოებით 20%-ის ფარგლებშია და ჩვენ 2018 წელს 1.662 მილიონი ლარის ათვისება ქონდა ჩვენ ბიუჯეტში და 2019 წელს ასევე 20%-იანი ზრდა არის დაახლოებით დაგეგმილი და ჩვენი ჯამური ბიუჯეტი 2019 წლისთვის შეადგენს 2 მილიარდ ლარს.
Ministris Satis Parglebshi, Regionuli Ganvitarebisa da Infrastrukturis Ministris Sakanomdebul Organoshi, Deputatebis Shekitkhobs Mokhsenebis Shemdeg Pasokhobda da Asrulobeli Infrastrukturuli Proektebi da Autusebeli Byudjeti Iqo. Ert-erti Mtavari Tema, Razets Deputatebma Ganmartebebis Gaketeba Mayatskitishvilisgan Moitkhoves. Dasakhalda Konkretuli Proektebits Ert-erti Samtredia Grigoletis Gzis Monakotia, Romelits Jer Kidev 2 Tslis Cin Unda Gakhsneliqo, Tumtsa Tenderis Gzit Chercheulma Ukrainulma Kompaniya Altkoma 20 Million Euroze Meti Avansis Sakhit Miqo. Ულებები კი არ შეასრულა და ქვეყანა ისე დატოვა. Დეპუტატ ოთარ კახიძის კითხვა შეეხებოდა ანაკლის სპორტსაც. მას აინტერესებდა, რატომ ვერ მოხერხდა ჯერ კიდევ ანაკლის სპორტამდე გზის და რკინიგზის მიყვანის პროექტის განხორციელება, რომლისთვისაც თანხები 2018 წლის ბიუჯეტში იყო გაწერილი, თუმცა ტენდერში გამარჯვებულმა უწყებამ ჯერ კიდევ ვერ შეარჩია. ანაკლის სპორტის საკითხით ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები ითხოვენ მთავრობისგან ტვირთების გარანტიას, ანუ ამ სესხების უზრუნველყოფას მთავრობის მხრიდან. Როგორც მოგახსენეთ, ეს პირობა არ იყო გათვალისწინებული თავდაპირველად, არც ინტერესთა გამოხატვის დროს და არც საინვესტიციო ხელშეკრულების დროს. ანაკლის სპორტ საფრთხე სახელმწიფოსგან ნამდვილად არ ემუქრება ამ პროექტის განხორციელებას. მთავარია, რომ ჩვენი ხელშეწყობით, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ პროექტის ფინანსური უზრუნველყოფა იქნეს მოძიებული უშუალოდ ანაკლის განვითარების კონსორციუმის მიერ. იმაზე, რომ უნდა მისცეს თუ არა სახელმწიფომ სრული გარანტია, საფინანსო გარანტია, მაშინ როდესაც თავდაპირველ ხელშეკრულებაში და ინტერესთა გამოხატვაში ეს არ იყო გათვალისწინებული, ალბათ მერე ისევ თქვენთან ერთად ვიმსჯელებთ. ამ დავასთან დაკავშირებით ჩვენ 2018 წელს მანამდე სანამ იურიდიულ დავას დავიწყებდით, ჩვენ გვქონდა მცდელობა, მათ შორის ეროვნული, ჩვენი ეროვნული ბანკის მეშვეობით, უკრაინის ეროვნულ ბანკთან თანამშრომლობის და დაკავშირების, რათა ბანკს, უკრაინულ ბანკს შეესრულებინა ეს ვალდებულება. თქვენ იცით, რომ ამ პროექტთან მიმართებაში კონტრაქტორს გადაერიცხა საავანსო თანხა დაახლოებით 25 მილიონის ევროს ოდენობით, მართალი ბრძანდებით, და ამის საპირწონედ იყო წარმოდგენილი უკრაინული ბანკის გარანტია, რაზეც შემდგომში ბანკმა განაცხადა უარი ამ საბანკო გარანტიის აღსრულებას. ამიტომ ჩვენ ამ შემთხვევაში არა მარტო კონტრაქტორს, არამედ ბანკსაც ვედავებით ამ თანხას და ბანკიდანაც ვეცდებით ამ თანხის ამოღებას. თბილისის ვიცე-მერის ირაკლი ხმალძის განცხადებით, ცენტრპოინტის მშენებლობებს ამ კონტრაქტი აღარ გადაიბარებს. BMG-ს თამან განმარტა, რომ მხარეები პირობებზე ვერ შეთანხმდნენ. ეთანხმება ვერ მოხერხდა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ გარკვეული პირობები, რაც ამ შემთხვევაში დაზარალებულების ინტერესებში შედიოდა, ამაზე ვერ განაცხადა თანხმობა და ვერ დაითანხმეს ამ კვადრატი, და შეიძლება პირიქითაც იყო გარკვეული პირობა, რაც წამოაყენა იმან, ის პირობა იყო ჩვენთვის ან დაზარალებულებისთვის მიუღებელი. მაგრამ აქ ყველაზე მთავარი არის ის, რომ მუნიციპალიტეტი არ გაჩერდება ამ პროცესში, მაგრამ სანამ რაღაცა გარკვეული, ასე ვთქვათ, ნორმალური და კარგი და ასე ვთქვათ საღი სცენარი არ დაიდება. ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის ახალი ინიციატივა საქართველოში დავების გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმების განვითარებას ემსახურება. პროექტთან დაკავშირებით გამართული შეხვედრისას კი აღინიშნა, რომ საქართველოს მთავრობასთან, სასამართლო სისტემასთან, კერძო სექტორთან და საგანმანათლებლო დაწესებულებებთან მჭიდრო თანამშრომლობით ევროკავშირი და UNDP ხელს შეუწყობენ კომერციულ დავებში მედიაციისა და არბიტრაჟის გამოყენებას. ქართველი მედიატორების და არბიტრების პროფესიულ განვითარებას, საქართველოში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას და მარცაჯულების ხელმისაწვდომობის გაზრდას. საქართველოში დავების გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმების მხარდაჭერის ახალი ფაზა 2019-20 წლებში განხორციელდება. მისი ბიუჯეტი კი 850,000 ევროთია განსაზღვრული. პროექტის ფარგლებში უნდა გაგრძელდეს მედიაციის და არბიტრაჟის ეროვნული ასოციაციების ხელშეწყობა და მედიატორებისა და არბიტრების პროფესიული განვითარება. დობის მშენებლობა ეფექტიან და სამართლიან იურიდიულ მომსახურებას ეფუძნება, რაც თავის მხრივ ეკონომიკურ ზრდას განაპირობებს. მოქალაქეები და ბიზნესი დარწმუნებულები უნდა იყვნენ, რომ დავების შემთხვევაში სამართალს იპოვიან. სასამართლო სისტემასთან ერთად მედიაცია და არბიტრაჟი მნიშვნელოვანი ხელსაწყოებია, რომელთა გამოყენებით შესაძლებელია კონფლიქტების ურთიერთმომგებიანი მოგვარება გაჭიანურებული სასამართლო პროცედურებისა და ზედმეტი ფინანსური დანახარჯების გარეშე. Through the institution.
Rachekheba, Pat Aradaweps, Anim Daweps, Ramotagan Hilas, Rap Vadev Shari, Sasuroli, Chompi Croctrom, Avisatus, Chonsazokadovas, Shagutia, Shotavazut, Arbitraji, and Mediatia, Namisuats, Arpicro, Progots, Justices Ministrium, Mediatia, Arbitraji, Aris Alternative, Ligzat, Shavimushaut, Mediatia, Sakatos, Canoni, Is Aret Ginoko, Sakatos, Pavrobas, Gan Hilas, Sheda, Medimaxum, Suram, then Medrashis, Aret Gineva Parliament. Support Ramaladzi, Shepasabit Samarto Mediatis, Nimartuanopis, several goods Morigabis, Machonabelu, Dahlopit, Samjur Geyser, Tapolo Periochi, the Samutstat, Potsen Scout, all that. That's that the bit tendency as a mutitips. Such a door of mediatium, Daim Kudros, Tavis, Sasamartos, Mirma, Anuk, Omertuma, Subic, Abma, Sanam Sasamartos, Mimarta, and Tunda Truths at Sasamart, Nebis Mirret, Abzeset, Tibler, Nebis Mirret, Abse, Sheleba, Mediatia, Sakmis Katamis Samarte, but Autoritatul arbitrages Arsebuka, Kanashikana, Piro, Sumestor, Supromitum Dobas, Tam Kutrit, Chenuesalmebit, Paris, Arbitrage, Sasamartusta, Memorandums, Romus Mihabitats, Unda Mortes, Kanashi, I am Sarbitrajo, Centris. Shekhna, Chen, Amkutrit, Tavishinars, Business Ombudsman Institute, Aris, Mediatis, Matarebeli, Chen Guar, Sakmout, Argi, Kamutstil, Bamkutrit, Samastexmeti Sakmidan, Robelitz, Chen Konda, Uretas, Tramet Cells, Gawit Dahlubida, Samuzdatam, the Recommendatia, Taket and Samuzda, Hut Procense, Guaks, Nazi Lubri, one Suru Dagmopolis, Machuanabeli. Chongsmania, Shiratom, Sagada Sakhato, Matsat, Tulebaris, Udenet Specipi, Uriram, Polamo Samarthes, Amkari. Arzalut, Sakedangam Dinare, Chunk Childebian, Specializing Bully, Adamian, and Vivin Sikilo, Sam Sakrista, is Recordmar, Romans, Concerns, or Dakitaris. Kazapuridan Greknepeshes at Zablopa Business, Sasa Marto Megobri Service, Shep Tavazot, and Mastandak of Shepit Business Ombudsman, Irakli Lekunazem, Kushin Delisha Hotris Dastro Lepisham de Kisopra, Mediastani, Sam Popstrom, Sakonstitutio, Sasa Martoshi, Sasa Marto Megobri Spuksit, Dresuko Sargablop, and Tumsakla, Saubaria, Sasa Martos, Vela Instancia, Sarma Madgenopishes at Zablopaze. Чуен გვინდა რომ აღნიშნული მეგობრის ფუნქცია გავრცელდეს სხვა ტიპის სასამართლოებზეც ამ კუთხით პარლამენტში ინიცირებულია ცვლილება ჩვენს კანონში და ჩვენ ვფიქრობთ რომ გაზაფხულიდან უკვე გვექნება შესაძლებლობა ბიზნესს შევთავაზოთ ეს სერვისი თუ მათ დავეკნებათ სხვადასხვა ინსტანციის სასამართლოებში ჩვენ შეგვიძლია ჩვენი რეკომენდაციით და ჩვენი ადვოკატით სახელმწიფო უწყებებთან მიმართებაში გავაძლიეროთ მათი პოზიცია ეს ხელ შეუწყობს ერთი მხრივ ვფიქრობთ დროის თვალსაზრისითაც სწრაფ განხილვას საკითხ ხისტა მეორეს მხრივ არის ხშირად საკითხები რომელიც არის ბიზნესის სპეციფიურობიდან გამომდინარე გარკვეული სირთულის მატარებელი მოსამართლისთვის ამიტომ იმისათვის რომ გარკვეულად უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოს მოსამართლემ და ჩვენი პოზიციით გაძლიერდეს მისი შინაგანი წმენა ბიზნესის სასარგებლოდ ამ კუთხით იქნება მნიშვნელოვანი Microfinance organization Kristalma, American Sainvestitio Fund DWM Tan, the Belgian Sainvestitio Company Tan, Incofin Tan, Urtir Tanamshromlobis Memorandum Gaporma, Romlis Park Lepshitz, Kristalma Damatabit Investitsi Sakitas, Ati Milioni Laris, Mozituashet Slom. Rasmohmar Deba Pinas Debit Rogana Zildeba, Mozitulitanham, Anka Johatzega Korkos de Talepsh. Memorandum in the Damatabit Ati Milioni Lari. Compania Kristalma, American Sainvestitio Fund DWM Tan, the Belgian Incofin Tan, Urtiert Tanamshromobis Memorandum in Gaporma. Tumsarogot Sainvestitio Company Bists Aromadgelebian Boben, Estanamshromob Irveli Araris, Taisini Kristal Tanukots Lebiamimartulabit Mushauben. Today's event is an example. Evandeli Driaris, 13 Magalitis Armata Bulisa Investitio Tanamshon Lobisa. DWM, Americulisa Investitio Pondia, Roman Mats Compania Crystal Sinvestitia Gana Horcilla, Bolorum Denimits Elia, Chinese Investitio Pondi Tanamshon Lobs Crystal Tan. Pirol Investitia Crystal Sinorietas Tertmats as Gano Horcilla, Chem Gomitanamshon Laboretas Texmats as Oda Dresuk and Mesamedo Horcilla's Crystal Sinvestitias. Cheng Gerardum Compania Scanitarabis DD Perspective of the strong social mission. Incofin is a Belgian. Incofin, Belgiuri Sainvestitio Compania, ჩვენ აქტიურად ვახორციელებთ ინვესტიციებს ფინანსურ ინსტიტუტებში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. Კრისტალთან თანამშრომლობა მრავალი წლის წინ დაიწყეთ. თავიდანვე დავინახეთ განვითარების შესაძლებლობები და 2016 წელს კაპიტალის ინვესტიცია განვახორციელეთ. დღეს ჩვენს მიერ განხორციელებული კაპიტალის მოცულობა კიდევ გავზარდეთ, რამაც ჩვენი მხრიდან კომპანიის მიმართ ნდობის ხარისხი კიდევ უფრო გაამყარა.
როგორც კრისტალის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ჩვენთან საუბარში აცხადებს, აღნიშნული თანხა კომპანიას საშუალებას მისცემს სასესხო პორტფელი გაზარდოს და შესაბამისად კიდევ უფრო მეტ მომხმარებელს მოემსახუროს. ეს კი ადგილობრივ ბაზარზე მათ პოზიციებს კიდევ უფრო გაამყარებს და სხვა საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობების ახალ პერსპექტივებს შექმნის. ამასთან, როგორც არჩილ ბაკურაძე ამბობს, კრისტალი ფინანსური ჩართულობის კომპანია იქნება, რაც მომხმარებლებისთვის უფრო ფართო სპექტრის მომსახურებების შეთავაზებას გულისხმობს. ჩვენმა ამერიკელმა და ევროპელმა ინვესტორებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ დაემატებიათ კაპიტალი, რითაც მოხდება კაპიტალის ადეკვატურობის გაზრდა, საშუალებას მისცემს კრისტალს გააფართოვოს მისი მომსახურება და განახორციელოს მისი ახალი სტრატეგია, რომლის შესახებ საზოგადოება კიდევ უფრო მეტს გაიგებს. ამ სტრატეგიის დანიშნულება არის კრისტალი გახდეს ფინანსური ჩართულობის ორგანიზაცია, რაც გულისხმობს მომხმარებლებისათვის მომსახურება და ფართო სპექტრის წოდებას. ეს არ შემოფარგლება მხოლოდ კრედიტით, არამედ მოიცავს ბევრ სხვა სფეროს, როგორც ფინანსური, ასევე არაფინანსური მიმართულებით. კომპანია კრისტალი ქართულ ბაზარზე 270 მილიონის სასესხო პორტფელს მართავს. კრისტალში დასაქმებულია 1000-ზე მეტი თანამშრომელი, რომელიც 100,000-ზე მეტ მომხმარებელს ემსახურება. კომპანიის მომსახურებით სარგებლობა კი 72 ფილიალშია შესაძლებელი. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ კომპანია პირველი არასაბანკო საფინანსო ორგანიზაციაა, რომელსაც სარეიტინგო სააგენტო ფიჩისგან რეიტინგი B აქვს მინიჭებული, პროგნოზით სტაბილური, და ასევე პირველი აღმოჩნდა, რომელმაც 10 მილიონი ლარის კორპორაციული ობლიგაციები ციების გამოშვება შეძლო. ამ ყველაფერთან ერთად კი მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ წლის პასუხისმგებელი ბიზნესის ჯილდოც მოიპოვა. დღევანდელი საქმიანების გმირის წარდგენის ნაცვლად დიდი სიამოვნებით ერთ მოკლე ვიდეოს შემოგთავაზებდით და კიდევ ერთხელ გვექნება შესაძლებლობა მეც და თქვენს დავტკბეთ. თქვენ გვინდა დატკბებას კიდევ მიპირებენ მეც და ანასაც, ამაზე ოდნავ მოგვიანებით. დავტკბეთ იმ შესრულებით, რომელიც ხიბლავს არანაირ თამაშია ამ სიტყვის სრულად და მთელ მსოფლიოს. დიახ, გორის ქალთა კამერული გუნდი აჯადოვებს ყველას და ყველგან. მართლა ჯადოსნული ხმით, შესრულების მანერულობით, გუნდურობით, რომელსაც 2013 წლიდან ლოდბარი თეონა ცირამოა ხელმძღვანელობს. გორის ქალთა კამერულმა გუნდმა მსოფლიოს უდიდესი სცენების დაპყრობა შეძლო. მე-14 მუსიკალური სკოლის, მესამე სამუსიკო სკოლის სასწავლებლის და კონსერვატორიის დამთავრების შემდეგ თეონა ცირამოამ თავი გორში სრულიად შემთხვევით ასე დაიმკვიდრა, მოდი ესე ვიტყვი. რა თქმა უნდა, ამ შეთავაზებაში ხელმძღვანელობა არც არავის უხსენებია, ეს ცალსახა. თუმცა ყველაფერი ყოველთვის ისე არ ხდება, როგორც ეს თავდაპირველად ჩანს ხოლმე. სიუჟეტი არა და მუსიკა. მუსიკა არა, ამიტომაც. ამაზე გვექნება ჩვენ მაინც ზრუნვა, მანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის. თეონა ცირამოას, როგორ აღმოუჩინე საქმიანი მხარე, გარდა იმ არაჩვეულებრივი მისი ყოველდღიურობისა, რაც საკეთებს, აი რაც მე ვიცი უპირო შენ აღმოაჩინე და თეონა ცირამოასთვის ჩვენ ვემზადებით ძალიან ისეთი აქტიურად, რომ გავაშუქებთ და გავაკეთებთ და დავუბრუნდებით და ისეთი მასალა გვაქვს გადაღებული, რომ რა ვიცი, დიდი კარგი ტორტი რო წარმომიდგენია ხოლმე ძაან ისეთი და დასამშვიდებელი რო ვარ და რომ ამშვიდებს, აი ესეთი რაღაცა არის გაკეთებული, რაღაც არაჩვეულებრივი მასალა სახლშიც გარეთაც ყველგან. მაგრამ ამ სიუჟეტს რა ხან აანონსებ შენ, მე ვიტყვი, რომ ეს იქნება ალბათ ჩვენი ერთ-ერთი გამხსნელი სიუჟეტი უახლეს პერიოდში. ხო, მაგრამ მე დღეს სხვა რა
რაღაცით მოვედი. აბარეთი მოხდი. რაღაცა იცი რა შეიძლება რაღაც წავიკითხე სხვა რამ. ხო, მე მინდა რომ ესეთი რაღაცა ვთქვათ ჩვენ. ხო, გაგვისინჯავს ესეთი გამონათქვამი ყველა საკუთარ თავზე ხომ გადაგვიტანია რაც გურამიშვილმა ესე გითხრა ჯერ მწარე ჭამე და კვლავ ტკბილიო. კი, ყველანაირად გამოსდილი ვარ. ხო, ეხა მინდა რომ ჯერ მწარე გეჭამო და მე ტკბილზე მელაპარაკოთ რა. დილიდან მომართვით ეს დილიდანვე. აბა დავიწყეთ. Facebook-დან ისეც აანონსებდა რომ როგორ მე რო ეს გავსინჯო ჩემ მოიდა. აო თქვენ არა? არა, ანას რეაქციებიც მაინტერესებს და მე როგორ ამოიღებს ხმას ისიც მინდა ვნახო. რატომ ერთ ჩემ გავგები? რა არის ეს? წარეა? წამწარეა? გაჟერდი. პირველი მანჯულაძეს მარტო უნდა დარჩეს სტუდიაში. აუ, საერთოდ ერთი ორი ადამიანი მყავს აი თელაი ამ პოზიციამოვნებით. კი, არიან ადამიანები, ვინც ამას ესე ბოლომდე ამოჭამენ ხოლმე. ეს არის ციცაკის მურაბა. მე ყოველ შემთხვევაში ამ წამს რაც გავსინჯე და რაც წამიერად მოასწრო მანან ესე თქვა ეთერამდე. კი, წარეა. სრულიად წარმოუდგენელი გემო აქვს, აი საოცარად ძალიან მაგარი. აბა ზოგადად ჯერ სიმწარეს გრძნობ და მერე სიტყვას და აქ ჯერ სიტყვას გრძნობ და მერე სიმწარეს. მანან ფელი განაცხადეს. მაგრამ ჯერ რომ შეჭადო ყოველფერში. ეს არის არაჩვეულებრივი მიგნება, რომელსაც ალბათ ძალიან ხშირად ვთქვათ, ჩვენ ციცაკასაც მოვიხვარდი და სიტკბოსაც, მაგრამ აი მურაბის ვთქვათ ესეთი წარმონაქმნივით თუ იქნებოდა და ასეთი სახით ალბათ თვითონ ვინც დაამზადა მათთვისაც ეს მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ მათ გადაწყვიტეს რომ განსაკუთრებული ჯიშის ციცაკა რომელიც მათ ქონდათ შეენახათ. უბრალოდ შაქარი მოაყარეს, წამოადუღეს და მიიღეს შემდეგ უკვე რაც მიიღეს და შიგნით კიდევ რაღაც რაღაცები რაც ზოგადად მათი სიმწარეს ჭარბი სიტკბოს შედეგი არის, მაგრამ აი ზუსტად რომ მართლა ის არის რა, საოცარი ეს ციცაკასაც როგორ მოთქვა მურაბაზე. აი აბსოლუტურად რაღარ მომხდარ მე ციცაკა მურაბა არ გუჭამია და თან ციცაკის. ეს მურაბას თუ რაღაც რამდენიმე თვეა რაც შეიქმნა, დაიბადა, გაჩნდა და უნდა გითხრათ რომ ძალიან პოპულარული გახდა, ძალიან მალე ამოიჭამა პირველი პარტია. კომპანიასაც რომელმაც ეს დაამზადა ეს მურაბის ციცაკა ასე ქვია ამოჭამე. პირდაპირ ამართლებს და პირდაპირ ისე იგი ასახავს იმას, რაც მოყვება ხოლმე მათი პროდუქტის დაგემოვნებას. უფრო მეტიც, მათ სხვა პროდუქტები შექმნეს, მაგალითად ხახვის და ციტრუსის მურაბა. ესეც ძალიან პიკანტური გემოთი არის. მაგალითად კივის და მწვანე ციტაკის მურაბა. ესეც ძალიან საინტერესოა. ეხლა უკვე აი ტექნოლოგიურად ამუშავებენ შავი ნივრის ციცა ეს ამურაბას ძალიან საინტერესოა. ამ მურაბამ იმოგზაურა უკვე საფრანგეთშიც კულინარიის ფესტივალზე და იქაც სერიოზული, აი, ხო თქვი, ამოჭამს ბოლომდე მეთქი. ხო მინდოდა და ახლა გავაკეთე, აი. გიორგი მითხარი რომ კარგია, საინტერესოა. ერთი რომ მითხარი, რაც ახლა ჩამონათვალე გააკეთე, ამოჭამესი ყველგან არის ციცაკა მთავარი ინგრედიენტი? ჯერჯერობით კი. არა, ჯერჯერობით არა. ამ წუთში რაც. კი, ციცაკა არის. ციცაკა საიდან გაჩნდა ზოგადად? ანუ აი ეს უყავდათ? არანაირად. მათ ეს სამი გოგო, რომელსაც ჩვენ დღეს გავიცნობთ, კულინარიის აკადემიის კურსდამთავრებულები არიან, ერთმანეთი გაიცნეს აქ. გაჩნდა საერთო ინტერესები. ხო, შეიძლება ისინი სულ სხვადასხვა პროფესიიდან მოსული ადამიანები არიან, გააერთიანა კულინარია. შემდეგ იმან რომ მათ რაღაც საერთო ინტერესი ჰქონდათ, ხო, შეიძლება ციცაკაზე ძალიან ბევრი ინფორმაცია მოაგრო ეს ძალიან დაინტერესდნენ სტრუქტურით, მისი გემონური თვისებებით, ასე შემდეგ და საიდან რაღაც აღმოჩნდა მათ ხელში რაღაც უცნაური ჯიშის ციცაკა და მოინდომეს რომ შეენახათ ეს ციცაკა. მაგრამ ქართული? არისო ქართული. არისო ქართული? არისო მაშინის ქართული, არა. მაგას გვარამ. ეს უკვე ქართულია. გვარამიას რო ცოდნოდა რომ ეს ციცაკისგან შესაძლებელი იყო ესეთი რაღაცების გაკეთება, ნიკა არ გასკდებოდი პირდაპირ ეთერში რუსთავი ორი დააკმობდი და ეს ცოტა დააკმობდი და არ იქნებოდი მე აი ეს კი ეს ციცაკა უკვე ძალიან საინტერესოა. მოგიტანთ კაცო მალე არის ნერვი შესაძლებელია. ხო, რა იცი რა ხდება. ასე რომ ამოჭამეს ძალიან საინტერესო დასაწყისია. აი ესე მწარედ დაიწყეს და შემდეგ ნელ-ნელა დადგნენ. მათი პროდუქტების რიცხვი, სხვა შეიძლება ძალიან საინტერესოა, გააკეთეს. აა როგორ რაღაცას მიყვებიან, იცით, გემოს ბალანს ქმნიან, რა თქმა უნდა, ხო? მაგრამ ცდილობენ რომ აი რაღაცებს ასაც ცალ-ცალკე ვაგემოვნეთ ჩვენ, ხო? აი ეს რაღაცნაირად გააერთიანონ, ერთად ვაქციონ, ხო? აი ხო მიდის ერთმანეთთან ჩურჩხელა და ღვინო, ხო? მიდის ერთმანეთთან ყველი და ღვინო, ხო?
ეს კომბინირებული. და? და გამოვიდა ყველის ჩურჩხელა. მურაბა კაცო. არა, ის ყველის ჩურჩხელა. ჩურჩხელა? კი, ყველის ჩურჩხელა. და სხვათა შორის, იქაც უნდა იყოს. ეგ მომკლად სამაგულმე ხა. იქაც ძალიან პიკანტური გემო აქვს. მე გავსინჯე თხის ყველისგან გაკეთებული ჩურჩხელა და აი იქ საოცარი არომატები იყო. ასე რომ აი უკვე ვეღარ ვაპარაკობ. მისმენე, მე მაინტერესებს ეს რაღაც. დღეს მათ პროდუქტებში, აი მზარაც არის, რასაც რითაც ამოჭამე გამოდის საზოგადოების წინაშე, მომავალი მომხმარებლების თუ არსებული მომხმარებლების წინაშე არის მურაბების რამდენიმე სახეობა. სამი სახეობა. სამი სახეობა. ისეთი, რომელიც გაყიდვაშია. რომელიც გაყიდვაშია და ყველაფრის საწყისი არის ის ციტაკა. და ამის გარდა და ამის გარდა მეოთხე სახეობაზეც მუშაობენ, ეს არის შავი ნივრის ციტაკა. ჯერ გვაქვს მარტო ეს სამი მურაბა. ჯერ გვაქვს ეს სამი მურაბა, კი ბატონო. ანუ ჯერ გაყიდვაში, ჩურჩხელა არის უკვე გაყიდვა. ჩურჩხელა არის უკვე. ანუ ყველი ჩურჩხელა იყიდება. კი. ძაფით. ძაფით. ასე შეიძლება დააგემოვნოთ, ამოჭამოთ, გასინჯოთ კარგად, ბოლომდე ამოჭამოთ. მე მინდა გითხრათ, რომ არ ვიცი, პირდაპირ ეთერში მოაწყო, მანამ დააბრუნა მთელი 2 წლის ნამუშევარზე, აი სრული ვენდეტა მოაწყო და მომიდა ესეც არაჩქეულებრივი სიურპრიზით. მე მინდა გითხრათ, რომ წარმოუდგენელია რომ გაძღეთ. ეს არ არის კლასიკური საქართველოსა. არა, არა, ეს არ არის, აი ზუსტად ეგ უნდა მეთქვა, ეს არ არის მართლა მურაბა, ეს რაღაც კიდევ სხვა არის. ეს არაჩვეულებრივი საკმაზია სხვათა შორის. გოგონებას ცადეს და გააკეთეს. კი, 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 კი. ვისაც ხარე უყვარს, შეუძლია პირდაპირ კონტაქტად მიიღოს. ძალიან საინტერესოა ყოლის დაფასთან ერთად, ძალიან საინტერესოა როგორც საკმაზი, იმიტომ რომ ხორცეული ძალიან კარგად მზადდება ამასთან ერთად. გამოგძელო თუ გავჩერდი. დავიწყოთ სიუჟეტი, ნახოთ არაჩვეულებრივი ქალბატონების გოგოების ტრიუმვირატზე, რომლებიც ისეთ რამეს ქმნიან, რომელსაც ვერ გაწყებით, ვერ ამოჭამთ ბოლომდე, მაგრამ ამოჭამე. მანა მანჯგალაძის მორიგი საქმიანები. ქუხნაში არა, მაგრამ ერთხელაც სამზარეულოში შევიდნენ და დარჩნენ თეა, ია და თამი. სამი სხვადასხვა პროფესიის, სხვადასხვა ასაკის გემოსა თუ გემონების ადამიანი. საერთო ინტერესი აქ ნახეს, უფრო სწორედ კულინარიის აკადემიაში და შემდეგ ერთად დაიწყეს ძებნა, ძიება და ექსპერიმენტები, გემოების აღმოჩენა და გემოვნება. ასე მივიდნენ კომპანიის შექმნის იდეამდე და ბრენდს ამოჭამე დაარქვეს. ამოჭამე არა, ამოჭამე მურაბა. ეს მარტო მურაბას ეხება, ამოჭამე? მურაბასაც ეხება და კიდე ყველა პროდუქტს, რომელსაც ამოჭამე გამოუშვებს, იმიტომ რომ ყველაფერი ისეთი გემრიელი იქნება, რომ უნდა ამოჭამო. მოულოდნელად შეიქმნა ამოჭამის პირველი პროდუქტი. სხვა რამეს გეგმავდა და სხვა რამ გამოვიდა. შედეგი კი საუკეთესო აღმოჩნდა. მქონდა უცხო ჯიშის წიწაკა, გვინდა ამის შენახვა, დავაყარეთ შაქარი, წამოვადუღეთ, გავსინჯეთ და გემრიელი იყო. მერე უკვე ერთ-ერთ ფესტივალზე, ზუგდიდში ტარდებოდა ჯიკის ფესტივალი და იქ გავაკეთეთ ესე ის. იქაც ისე, შემთხვევით. და ის მხოლოდ ხფთოვანება გამოიწვია ზუგდიდში. ზუგდიდელებისგან. ასე გაჩნდა პირველი პროდუქტი ამოჭამესგან, ციწაკის მურაბა. შემდეგ იყო გურული კივის და მწვანე ციწაკის მურაბა, ხახვის და ციტრუსის მურაბა. არასტანდარტულ გემოებში მთავარი გემოს დაბალანსება. ეს დაწერილი და დაუწერელი კანონია კულინარიაში, რომელსაც ისინი იცავენ. მე წამოვიდა ხახვი, იმიტომ რომ ძალიან გვიყვარს ხახვი. მე კივის სეზონი მოვიდა და გურული კივი ჩამოვიტანეთ, ჩამოვაბრძანეთ და კივს უკვე ავაცხარეთ. ეს არის კივის და მწვანე ციწაკის მურაბა. ავაცხარეთ და ესეც საინტერესო საკმაზია. თუმცა არც ერთი არ არის კლასიკური გაგების მურაბა. ცხარეს მოყვარულებს, რა თქმა უნდა, მათ იმითვევა პირდაპირ შეუძლიათ. იდეალურია ღვინოსთან, ყველის დაფებზე, ხორცეული შესანელებლად და როგორც აღმოჩნდა ტორტებშიც, მაგალითად შოკოლადის ტორტში. ციწაკის მურაბა ამოჭამეს გზა გაუხსნა. მოთხონა გაჩნდა და გოგოებმა ტექნოლოგიური დახვეწა დამუშავება დაიწყეს. პირველი ქილად ჩამოასხეს გასაყიდა და მაღაზიებსა და რესტორნებში შეიტანეს. მარტო ციწაკის მურაბის გაყიდვებმა 4 თვეში 1000 ქილას გადააჭარბა. ასეთ ნივთიერებას შეიცავს ციწაკა, რომელიც აი ლორწოვანზე მოხვედრისას გამოყოფს პირდაპირ ენდორფინებს ორგანიზმში, რაც ბედნიერების ჰორმონს და ჩვენი აი ფესტივალებზე რო გაქონდა ეს ჩვენი მურაბა და რო სინჯავდნენ, ხო აი უცებ სახე ეხიმებათ, ნათელი უხდებათ და ეთყობა, მაინც აქვს ეს მომენტი არის.
მიდგომა ასეთი აქვთ, იწყებენ პროდუქტის შესწავლას, დამუშავებას, მისი რესურსის მთლიანად გამოყენებას სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ინგრედიენტებთან ერთად ქმნიან გემოს ახალ სინთეზს. ასე მივიდნენ ყველის ჩურჩხელამდეც. ყველი და ნიგოზი ღვინოსთან საუკეთესოდ მიდის, შესაბამისად ამ პროდუქტშიც მივიდნენ სინთეზამდე. ჩურყველა საფრანგეთში კულინარიულ ფესტივალზე წავიდა და უკან აღარ დაბრუნებულა. ისეთი მოწონება დაიმსახურა. ეს ყველის ჩურჩხელა ჩვენი გამოგონება ვეძახით ჩურყველას. ამ გემომდე მივედით, საერთოდ იდეამდე მივედით იმის გამო, რომ რაღაც ეს მიმართულება გვაქვს, რაღაც ერთ პროდუქტს რომ მავიღებთ, ვცდილობთ რომ ყველა ფერი რაც მას უხდება, რაღაც ერთად გავერთიანოთ და სადაც იყო ნიგოზი, იქ იყო ყველი, ერთად ძალიან ისეთი ერთად არის ძალიან გემრიელი და ცნობილი ეს ვთქვათ შერწყმა. ამიტომ რაღაც ბევრი წვალების შედეგად მივედით ამ პროდუქტამდე. შემდეგი გემო ისევ მურაბას, მაგრამ ამჯერად ნიორს უკავშირდება, შავი ნივრის მურაბა. ამ კონდიციამდე ნიორი სპეციალური ტექნოლოგიით მიდის, საუკეთესო გემონურ თვისებებს ავლენს. ეს არის შავი ნიორი. ეს არის სპეციალური მეთოდით ძალიან ნელა კარამელიზირებული ნიორი და ეს ყველა შაქარი, რომელსაც ის შეიცავს, ეს ნელა კარამელიზდება და იღებთ ამ ფერს და ზოგადად სარგებლობითაც ყველა ეს სასარგებლო თვისებებითაც გაცილებით უკეთესია. უფრო მეტ ანტიოქსიდანტს შეიცავს და რაღაც ცუდ ქოლესტერინისთვის რაღაც კარგია და ბევრი დადებითი თვისება აქვს. ისე მოხდა, რომ სამივესთან კულინარია, სიამოვნება და თავისუფლება აღმოჩნდა. აქ არ არსებობს საზღვრები, უდევაც სიახლეებია და მრავალფეროვნების გამო არასდროს წყინდებათ. თეა კულინარიაში ფსიქოლოგიიდან მოვიდა, საერთაშორისო ურთიერთობების მაგისტრატმა საოჯახო ბიზნესეც უარი თქვა და მთლიანად კულინარიაში გადმობარგდა. სხვა სამსახურებისგან განსხვავებით, აქ თავისი საქმე აღმოაჩინა. იამ სიამოვნებამ თამამ სრული თავისუფლება იპოვა. ამ წუთას ვფიქრობ, რომ მივედი ზუსტად იქ, სადაც უნდა მივსულიყავი და ძალიან ბედნიერად გრძნობ თავს. ეს არ არის სამუშაო, არ მეზარება, ამის კეთება პირიქით, ეს რაღაცნაირად ენერგიით მუხტავს და აღმაფრთოვანებს ეს საქმე. თავისუფალი ხარ, ახალ-ახალ რაღაცებს სინჯავ. მით უმეტეს თუ მოგზაურობ, კიდე უფრო გაინტერესებს ხო რაღაც უცხო ქვეყნის სამზარეულო სხვა არის და გინდა რომ შენც იცოდე, არ ვიძაბები, ეგრე არ ვიღლები, რაღაც არ წუწუნებ ამასთან დაკავშირებით. კი, ეგ არის. საზღვარი ვერ ვხედავთ ვერც ერთი ჩვენ შეტანოს, რავი, ძალიან ინტერესია პირველ რიგში. საფრანგეთში კულინარიის ფესტივალზე მოგზაურობა მათ მეტი დამაჯერებლობა მისცა. ისომ რასაც აკეთებენ, მართლა საინტერესოა, მართლა სიახლეა. პირველი შეთავაზებაც მიიღეს. ციცაკის მურამამ შესაძლოა მალე გადადგას პირველი ნაბიჯი საზღვრებს გარეთ. შემდეგი ნაბიჯი უკვე რესტორანია. შემოთავაზებაც არსეოს. ფიქრობენ კონცეფციასა და იდეების კორიანტალის დალაგებაზე. თავარია, რომ საყვარელ და საინტერესო საქმეს, რომელსაც უკვე კუთვნილებითი ფორმა მისცეს, მიაგნეს. ამოჭამენ პროგრამა მინიმუმი უკვე შეასრულა. ბრენდი ცნობადობა უკვე არსებობს. არსებობს დობაც, რომელიც მათსა და მსურველებს შორის გაჩნდა. კომპანია ახლა უკვე პროგრამა მაქსიმუმზე გადადის. ესე გამოვიდა, რომ სასწორზე პროფესიები, სამსახურები და კულინარია დადეს. ამ უკანასკნელმა კი ყველაფერი გადაწონა. სტუდიაში ხანდაც ისაკის მურაბით მოდიან და ხანდაც ველოსიპედებით. დაახლოებით 2 წლის წინ ამ სტუდიაში მაყურებელს ვუთხრათ, რომ საქართველოში ველოსიპედების წარმოება იწყება. მაშინ ამაგიდის წინ შეიძლება თქვას, რომ პროტოტიპი გაჩვენეთ. დღეს უკვე Georgian Bicycle Group-თან ერთად ანონსუნდა ჩავაზუსტოთ და გითხრათ, რომ ქართული წარმოების ველოსიპედი საცალო ბაზარზე 2019 წლის აპრილიდან გამოჩნდება. და ეს ყველაფერი არის სულ რაღაც 2 თვეში წარმოებას დაიწყება და ქართულ მომხარებელთან ერთად მასე თომა რამდენიმე სხვა ქვეყანასაც ექნება, სხვადასხვა ქვეყნების მოხმარებლებს. ვადებმა როგორც ჩანს გარკვეული კორექცია განიცადა და გადაიწია, მაგრამ ფაქტია, რომ რამდენიმე კვირაში ქართული წარმოების ველოსიპედის შეძენას უკვე შევძლებ.
ხოდა ნუ ვარ გადავდებთ, გადავიდეთ საქმეზე. ბექა კიკნაველიძე, ჯორჯიან ბაისიკლ გრუპის დამფუძნებელი, მართველი პარტნიორი არის ჩვენთან ერთად. მე მას მიესალმები, დილამშვიდობა. დილამშვიდობა, მოგესალმებით. კარგი, მოდი დავიწყოთ ცოტას იმ ამბით, რაც მოსალები გვაქვს ამ ეთერში, ასე ვთქვათ, რატო გადაიწია და რამ დააკორექტირა ვადები? რა გამოწვევების ან შესაძლო პრობლემების წინაშე დადგა ჯგუფი, მას შემდეგ რაც თქვენ დაანონსეთ ეს იდეა? მთავარი პრობლემა იყო ის, რომ ბაზარზე ახალი ტრენდები გამოჩნდა. შესაბამისად ვიფიქრეთ, რომ მოდი ეს ტრენდები ჯერ დავხვეწოთ, გავითავისოთ და ასე ვთქვათ, ჩვენ ტექნოლოგიურ ინოვაციასაც დავორთოთ თან, რადგანაც მიგვიღო საბოლოო პროდუქტი უფრო საინტერესო არა მარტო ქართველი მომხმარებლებისთვის, არამედ როგორც ვთქვით, დანია, ფინეთი დაინტერესებულია ჩვენი ველოსიპედებით და შესაბამისად ვამჯობნეთ ცოტა პაუზა, მაგრამ პაუზა, რომელიც ლაბორატორიაში და ასე ვთქვათ, სამუშაო პროცესში გადაიზრდებოდა და ვიმუშავდით მოდელებზე. ბექა, ნიშნავს თუ აი, ხო, პრინციპში გარკვეულწილად უკვე გამიცით პასუხი, რომ ამ ტრენდში გულისხმობდით იმ ახალ მოდელებს, რომელიც მე მგონი არც ვიცი უკვე რა სიხშირით გამოდის. მე შეიძლება არ ვქვი თავს მიმდევრად ამ ყველაფრის, მაგრამ ზოგჯერ რო ვადარებდი ან ამ ეთერისთვისაც მემზადებოდი, ამის მობილურების ახალი სახეობების სიხშირესთან ნიშნავს თუ არა ეს, მოდი ესეთ კითხვასაც დავამატებ ამ ყველაფერს, რომ ტრენდზე დაკვირვებასთან ერთად მთელ მსოფლიოში გარკვეულწილად არის სრულიად განახლებული ბუმი ველოსიპედებთან დაკავშირებით და ეს იყო ერთ-ერთი ინსპირაცია, რამაც თქვენ ამ ბიზნეს მიმართულებაზე მოგაკიდებინათ და ხელი. სწორედაც რომ ეგრე არის, ველოინდუსტრია იცვლება ძალიან სწრაფად, კოეფიციენტიც რო იყოს ამ ცვალებადობის უმაღლეს ნიშნულს მიუსადაგებდი. სულ არის სამი ტრენდი დღეს აქტიური, ეს არის ჩვეულებრივი ველოსიპედები, რომელშიც არის სამთო ველოსიპედი, საგზატკეცილი და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე მსხვილი და საინტერესო ინდუსტრია არის ელექტროველოსიპედები, სრულად განსხვავებული ტექნოლოგიები გამოიყენება, ძრავები, ბატარეები და ასე შემდეგ და მესამე არის უკვე cargo bikes, ანუ ველოსიპედები, რომლებიცაც გადააქვთ ტვირთი ან თუნდაც საწვავი და ეს ყველა ველოსიპედი ელექტროველოსიპედების ძრავის და კონცეფციის საშუალებით იწყობა და ასევე ჩვეულებრივი მექანიკური ველოსიპედების საშუალებით. დღეს მთავარი გამოწვევა ბაზრის ჩელენჯი ეგრეთ წოდებული არის cargo ელექტროველოსიპედები, cargo bikes. მაგრამ ის რო ვთქვათ ჩვენ რომ აუზავ ღეთ, იმიტომ რომ კარგო ბაიკების დამზადებაც გვინდა, კი გვინდა და ამიტომ ვმუშავთ ამაზე, იმიტომ რომ იმობილიტიდან მომავალი დაფუძნებულია თავისთავად ეკოლოგიურ ასპექტებზე. რა გჭირდათ ამისთვის? უბრალოდ ინვესტიცია საჭირო თუ ქართული ბაზრისთვის რთული არის ყველა იმ საჭირო თქვათ ტექნოლოგიის გამოყენება, რაც ამ კარგო ბაიკს ჭირდება? ანუ რა გიქმით პრობლემას? პრობლემას არ ვიტყოდი, ანუ ესეთი დიდი პრობლემას დაბრკოლება შეიძლება იყოს ინდუსტრიული დიზაინერების და ინჟინერების ნაკლებობა ბაზარზე. ანუ სუბსტიტუტი არის ხოლმე, როდესაც ჩვენ უნდა მიმართოთ ისე გერმანულ პარტნიორებს და ან თუნდაც ბერლინის ინდუსტრიული სკოლის სტუდენტებს, წარჩინულ სტუდენტებს, რომელთაც სურთ ჩვენთან თანამშრომლობა ხოლმე. და ეს რომ იყოს აქ, უფრო პროცესები უფრო მალე და უფრო ჩქარა წარიმართებოდა. მეორე იქნება ფინანსური მხარე, მაგრამ ფინანსები ამ შემთხვევაში ძალიან დიდ როლს არასრულებს დაბრკოლების ჭრილში, რომ გავსაზღვროთ. კარგი, ესეთი რაღაცა თემა მაქვს კიდევ, როგორ გაიყიდება ველოსიპედები, ანუ ეს ფორმა და მოდელი თუ არის უკვე ჩამოყალიბებული და პრინციპში ებმის ბექა ამ თემას, თვეში რამდენი ველოსიპედის აწყობა მოგიწევთ და შესაბამისად გასაყიდათ როგორც ქართული მოდელის გაშვება? კი, როდესაც წარმოებას იწყებ, წარმოება ეს არ არის საცალო გაყიდვები, ეს უკვე არის თავისთავად სულ სხვა საბიტუმო კორექციისკენ მიმართული, მაგრამ ტრენდები ახაც იცვლება, რადგან B2B ბიზნესი გადაიქცა B2C-ით, ანუ ეს არის რომ პირდაპირ ქარხანა უნდა მიაწოდოს გლობალურად მომხმარებელს პირდაპირ დაირექტად, ეს ტრენდი ძალიან ბევრ ბრენდს მოედო სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, ეს არის რეალობა.
გერმანულმა ბრენდმა დაიწყეს ხმელთაშუის ამ კონცეფციის გაზიარება, დისტრიბუტორები და დილერების ჯგუფები საერთოდ ამოიღეს მიწოდების ჯაჭვიდან და შესაბამისად ისინი გადაიქცნენ უბრალოდ მომსახურების მიწოდებლად, რომ აუწონონ და დაურეგულირონ გარკვეული ველოსიპედები, მაგრამ მიწოდების ჯაჭვი პირდაპირ ქარხანა და მომხმარებელი. ჩვენი მიდგომაც არის ზუსტად, რომ ეს დააჩქარებს პროცესებს, ძალიან კარგი იქნება. მომხმარებელი მარტივად შეძლებს ონლაინ შეძლებს ჩვენ საიტზე ნებისმიერი წერტილიდან, თუ ელონ მასკი მარსზე კოლონიზაციას აკეთებს, მარსიდან შეიძლება ინტერნეტის გაიყვანონ. კი, ეგ იქნება ხო. თავარი ქართული ინტერნეტ მიწოდებლები არ იყვნენ იქათორიდან ახსენსა. მეორე ეს მხრივ თქვენთვის ხა გერმანული ბრენდებისათვის, რომლებიც უკვე საკმაოდ მსხვილ კომპანიებს წარმოადგენენ, ეს იყოს მარტივად. თქვენ რამდენად როცა ეხლა უნდა მოიკიდოთ ფეხი ბაზარზე, რამდენად გაგიზერდით ხარჯებს ან გაგირთულებთ, რომ იყოთ უშუალო კონტაქტში იმ ადამიანებთან, ვინც პოტენციურად არიან თქვენი კლიენტები? მე მგონია, რომ საქართველო ძალიან მალე გახდება რეგიონის ჰაბი სატრანსპორტო კუთხით, მიწოდების კუთხით. ჩვენ დიდი პოტენციალი გვაქვს. შესაბამისად, ეგ არ იქნება ხარჯთ არ გაგიზრდით, ანუ და არც ფულს არ გაუზრდის ფას. არანაირად არ გაუზრდის, რადგან მომხმარებელი შემარტივად ვებ პლატფორმაზე თვითონ ააწყობს ველოსიპედს როგორი სპეციფიკაციით, როგორი ფერით მოუნდება, როგორი ზომით და გაბარიტებით და ზუსტად ის ველოსიპედი მიუვა მას სახლში საქართველოს შემთხვევაში 3-5 სამუშაო დღეში, ხოლო ევროპის შემთხვევაში დაემატება. ხო, აი მაგათად რაღაც ქართული პროდუქციის წარმოებლები ამ სტუდიაში ამბობენ, რომ შეუძლიათ რომ ფოსტით გააგზავნონ, შეფუთვა გააგდეს, შემდეგ ველოსიპედს ასე ვერ გააგზავნონ. ალბათ ხო, ჩვენ ქონია პრაქტიკა, რატო ამობ ეს ამაყად? ჩვენ ქონია პრაქტიკა, როდესაც ქონდა რაღაც იმპორტირებული ველოსიპედები ჩვენ მაღაზიაში, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ბაზარზე ის კონკრეტული მოდელი იმ კონკრეტულ დროს არ იყო არსად. შესაბამისად მოთხოვნა გაჩნდა და რატომაც არა ვცადეთ თან, ასე ვთქვათ, ცდის მომენტით მოგვეწონა. იყო ისეთი წარმომადგენლები სატრანსპორტო კუთხით, რომელიც მიაწოდეს თავზიანებლად, დროულად და ხარჯ ეფექტურად და რატომაც არა. კარგი. ხო, აი გარი, ექსპორტ. ხო, რა, ძანაა, იმიტომ რომ ერთი კითხვა არის, ექსპორტთან დაკავშირებით მინდა ეს იყოს აპოგეა ამ საუბრისას. ხო, იმიტომ რომ ინტერნეტიც თომა შეიძლება ნებისმიერ ადამიანს ქონდეს, ხო, როცა ონლაინ არის შესაძლებელი, მაგრამ არის თორე ის ქვეყნების ჩამოთვალი, რომელსაც განსაკუთრებულად, თქვათ, გამოყოფთ, რომ სასტარტო პირობებში შეთავაზება იქნება მათთვის და იგივე თუნდაც დელივერის შემთხვევაში მათთან გაქვთ კომუნიკაცია აწყობილი, რომელ ქვეყნებში აპირებთ გასვლას და ეს აპრილიდანვე შესაძლებელია თუ კიდევ რაღაც პერიოდი დაგჭირდებათ, რომ ამაზე მოერგოთ. ისე ტრენდებს დაუბრუნდები, ზოგადად ნებისმიერ ტრენდი ინდუსტრიის მიმართულებით მოდის დანია, ფინეთი, ჰოლანდი, აი ამ ქვეყნებიდან. შესაბამისად ჩვენ არ ვიცი ეს გათვლას დავარქვა თუ უბრალოდ შემთხვევით მოხდა, დაინტერესდა დანიის მხარე და ფინეთის მხარე ძალიან ჩვენი ველოსიპედების თანამშრომლობით, უბრალოდ ცდის შემთხვევაში. ამიტომ მე და მიიქცია ვიქ ყურა ინოვაცია, აი ხო, ის ანალიზი როდესაც ჩავატარეთ რა ინტერესებს ამ მომწოდებელს, მიხვდით რომ ინოვაციურობა ინტერესებს და უნიკალურობა სხვა ბრენდებთან შედარებით ფასი იმ შემთხვევაში არ იყოს პრიორიტეტული. ჩვენ ბაზარზე ფასი დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ პირველი ცდა იქნება დანია, ფინეთი და სკანდინავიის ქვეყნები. შესაბამისად თუ იქ გაამართლებს ეს მოდელი, იმას ნიშნავს, რომ გერმანიის ბაზარიც უკვე ნიშნავს კის. თუ გერმანიის ბაზარი ნიშნავს კის, ანუ მსოფლიო ბაზარიც გვენება კის. ეს არის მარტო ევროპული ბაზარი, მითუმეტეს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი. მე წარმატებას გისურვებ და უკვე კონკრეტულ სტატისტიკასთან დაკავშირებით, რა ტემპს აკრებს ჯორჯენ ბაის კლუბი და როგორ მოთხოვნა იქნება, ამას საოცრებად ჩვენს მოყვებას გავცნობთ. მადლობა სტუმრებისთვის, ბექა კიკნაველიძე, ჯორჯენ ბაის კლუბის დამფუძნებელს. წარმატებები მასთან. მასთან ინტერვიუს რამდენიმე წუთში ვიდეო ვერსიას უკვე ნახავთ BMG-ზე და ასევე ძალიან ბევრი საინტერესო ახალი ამბავიც გამოდნება ამ ყველაფრიდან, რომელთაც დარწმუნებული ვარ, უმალ და სხარტად დაკავდება სალომე ჭიპაშვილი. კარგი, გავდივართ რეკლამაზე და მალე გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი.
პროგნოზის სპონსორია სადაზღვო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. Ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ის 9.5 მილიონამდე ავტომობილს პარკირების საფასურის ზონალურ საათობრივი სისტემით გადახდა მოუწევს. დედაქალაქის მთავრობაში განხილულ პროექტის თანახმად თბილისში რამდენიმე ზონა უნდა გამოიყოს და განისაზღვროს რა ეღირება თითოეულ მათგანში ერთი საათის განმავლობაში პარკირება. ეს ფასები ჯერ არ ვიცით. ამასთან გუშინ გავიგეთ ის, რომ ავტომობილებს ექნებათ შესაძლებლობა დღის განმავლობაში 4ჯერ უფასო 15-15 წუთით გააჩერონ, რა პერიოდის განმავლობაშიც ისინი ნებისმიერ საპარკინგო პუნქტებში შეძლებენ, რომ ავტომობილი ფასის გადახდის გარეშე განათავსონ. ირაკლი როსტომაშვილთან მენეჯმენტ ასოციაციის თავმჯდომარესთან განვიხსენებთ ამ თემაზე საუბარს. გუშინ მერი ისგან მოვისმინეთ ამ სიახლეს შესახებ, რომელიც პრინციპში დაანონსებულიც იყო, თუმცა ახლა უნდა გაირკვას, რომელ უბანში რა ეღირება პარკირება. ამ თემების გარდა მე მოვიძიეთ გუშინ თქვენ მიერ წარმოდგენილი გეგმა, როგორ შეიძლება პარკირების პრობლემის გადაჭრა. თქვენ რამდენიმე მიმართულებაზე აკეთებთ აქცენტს, ერთ-ერთი სწორედ იყო საათობრივი პარკირების სისტემა. მიუხედავად იმისა, რომ ერთგვარად მოსავალ შეიძლება დავინახოთ მერის შემოთავაზებული ვთქვათ ვარიანტი, მეორე მხრივ იყო უკმაყოფილების დალღაც იგივე სოციალურ ქსელებში ან ჩვენს გარშემო, მათთვის ვინც პოტენციურად არის თუნდაც იგივე ლესელიძის ქუჩაზე დასაქმებული და ავტომობილის გაჩერება უწევთ. რამდენად არის ეს გამოსავალი? მიხედავთ იმის, რომ ასეთი პრაქტიკა მთელ მსოფლიოს მასშტაბით ბევრ ქალაქში არსებობს თბილისისათვის და რა შესაძლებლობა ჩნდება მეორე მხრივ პარკირების პრობლემის გადასაჭრელად? ბატონო, დიდმადლობა, მოგესალმებით. ის როგორ არის? მე სხვა ანალოგი, სხვა მაგალითი რო გადასახადის გარეშე პარკინგი არსად არ მინახია ელემენტარულად. მეორე ვარიანტია, თქვათ, აიგივე მოსახლეობასა, მე ძალიან კარგად მესმის, რომ თქვათ, არც გადახდა არ პრინციპში ვის უხარია და განსაკუთრებით კიდე ისეთ ტერიტორიებზე მომუშავე ან მაცხოვრებლები, რომლებიც ნუ ცენტრალურია და თქვათ, მოძრაობადია. იცით რა არის? სწორედ მაგიტო არის ადგილობრივი ხელისუფლება და მაგიტო არის რაღაც ამოქალაქო ინიციატივა, აბა შემოგთავაზონ უფრო კაი ვარიანტი. რეალურად მე ამ თემაზე მართლა მუშაობ ჩვენ და ვერანაირი სხვა გამოსავალი ვერ ნახე. უფრო მეც გეტყვით, მე სხვა შანსი არ არის, იმიტომ რომ თუ არ იქნება პარკინგი, აი მარტივად რომ გამოხატო ჩემი აზრით, თუ პარკინგი არ იქნება ბიზნესი, ანუ თუ ვინც თქვათ გააკეთებს კერძო მას რა ქვია ავტოსადგომს, თუ იმას მომგებიანი არ იქნება იმის არ გააკეთებს. და როგორ არის ცით რომ თელოსოფლიოში თქვათ ყველა მე სხვათაშორის ყოველთვის დედაქალაქის მერიას ნუ მოუწოდებ თუ თქვათ ურჩევ რომ ნუ უწევთ დღევანდელ სიტუაციაში საქართველოსში თბილისში მათ უწევთ არაპოპულარული გადაწყვეტილებების მიღება და მათ ეს ვაჟკაცობა უნდა ეყოთ და მიიღონ. და ნუ მე
ხარაძისგან ამ მიმართულებას ვხედავს ფათაშურის და ძალიან კარგი არის რომ აუცილებელია სხვანაირად არ გამოვა სხვანაირად არ იქნება ეს შეიძლება იყოს ფასი საათობრივ შემთხვევაში იცით რა არის ბაზარმა უნდა დაადგინოს მაგას ნაწილზე გადავალთ აცებად და მაგას კითხავთ მაგრამ აი როდესაც ამ შემთხვევაში ადგილობრივი მთავრობა ადგენს საათობრივი პარკირების საფასურს ხო ეს იქნება იმ კომპანიის მხრიდან ვინც დღეს განაგებს და ეს მერიას ეკუთვნის არა კომპანიას როგორ დამიდგეს მე თუ ავიღე ვიყიდე პირობითად რაღაც ტერიტორია რომელიც ღირებულება მაგალითად ლესერიძეს პარკინგს ხო თბილისის მერია არეგულირებს და მოვიდეთ კავშირს რომ ასეც უნდა დარჩეს იმიტომ რომ დედაქალაქის მთავრობას უნდა კონდეს ამაზეც თომა საათობრივი პარკირებასაც ხომ ისინი და მაგალითად ელიავას ბაზრობას რომელიც არის კერძო ტერიტორია ხო თვითონ არეგულირებენ რა ან კიდობანი ან ბევრი რაღაცა ობიექტი რომელსაც აქვს თავის პარკინგი თვითონ არეგულებს იქ მერია როგორ ჩაერევა ვისაც ეძებიან თავის თავად მაგრამ ეს შეიძლება ჩაერიოს საუბრობთ აი ამ შემთხვევაზე კითხულობ. იცით როგორ არის ლესელიძის ადგილზე მერიას პირობითად აქ გამოყოფილი აქ თავის საკუთრებაში აქ თქვათ რაღაცა 100 ადგილი. აი მას ადგილზე იქნება კონკურენცია. იმას ადგილზე ეცდება დააყენოს და მიასწროს 1000 მანქანა პირობითად. ან მოხდება როგორ რა ვინც იქ მუშაობენ დილის 9 საათზე რომ მედიან სამსახურში, რაც პეკინზე ხდებოდა სხვა. ისინი აჩერებენ და მე მომხარებელი ვიღარ მიდის. ანუ რაღაცა მაგას გააზრება ჭირდება და მაგას ჭირდება ისეთ სწორე დაგეგმვა. გეგმის შეტანა და საბჭოთა კავშირის ის კი მეთოდები კი არა ფასის დადგენა. აი სწორედ დაგეგმა როგორ მოხდება. ეს მიხედვით შეიძლება დაითვალონ კონკრეტულ უბანზე. თუნებავთ ვიცით რა თუ მაგის დრო და საშუალება აქვს, მე გეტყვით და ტელემაყურებელს ალბათ აინტერესებს. საერთოდ გათვლები ეგეთ შემთხვევაში აი პარკინგების და თქვათ ავტოსადგომების რაოდენობა ითვლება ხოლმე უბრალოდ საჭიროება ითვლება ხოლმე იღებენ არსებული კონკრეტული თქვათ მაგალი ქალაქის კეთილმოწყობილი გზების საერთო ფარც და ეს ციფრი იყოფა იმ ქალაქში დარეგისტრირებული ავტოპარკის რაოდენობაზე. მიიღება რაღაცა ციფრი. ჩვენ ეს ციფრი რო გამოვიყვანოთ თბილისისთვის, მივიღებს საოცარ დაბალს. ანუ საერთოდ პარკინგი არ უნდა იგრძნობოდეს. მაგრამ პრობლემა არის ჩვენთან არასწორი ურბანული პოლიტიკის გატარება, რომელიც უკვე ხათ ყველაფერი თავმოყრილია დედაქალაქის ცენტრში. და ისეთი ობიექტები, რომელიც პირობითად არ უნდა იყოს დედაქალაქის ცენტრში. ეს არის უცხებები, ეს არის. ანუ ერთგვარად ეს ამ სისტემის ამოქმედება და გამოიწვევს პერიფერიის ოფისების გადატანას სხვა. ხადი ამანდა იცით როგორ არის? აი მაგალითად ამის მაგალითი უნდა გააკეთოს, იგივე სახელმწიფო უნდა ეს ობიექტები უნდა გადავიდეს ისეთ ადგილებზე, სადაც არ არის პრობლემა. თქვათ პირობითად კაიროს ქუჩაზე ან რა ვიცი გდანის მიმართულებით ან ავჭალაში არის პრობლემა მანქანის გაჩერების. ჯერჯერობით არ არის. არა, ჯერჯერობით არის მანქანები ხო გაიწოება და გადანაწილდება. ყველა ისინი რა ქვია, დაწესებულება და უწყება და რაღაცა განთავსებული არის წურის მარჯვენა მარცხენა სანაპიროზე, ანუ ვაკეს აბურთალო, თქვათ, წანისი, აი ამ ზონაში, აქ ვერა, აი ამ ზონაში არის მოქცეული, სადაც თბილისის მოსახლეობის მეხუთედი ცხოვრობს. ანუ წარმოიდგენთ აი მარტივად რომ აგვიცხადოთ სამუშაო ოფისებიც მიმართება ანუ ყველაფერი 11 ხიდი მუშაობს 5ჯერ მეტი მოქალაქე 5ჯერ მეტი მანქანა გადმოხავს მარტივად რომ ვთქვათ ამ ხიდებს აქეთა სანაპიროზე ელემენტარულად რომ ეს აქცენტები გადავიტანოთ მარჯვენა სანაპიროზე ხიდებზე მოძრაობა 5ჯერ შემცირდება ეს არის პირველი კლასის არითმეტიკის ამოცანა თქვენ ასევე იმ ხედვაში რომელიც ჰქონდათ წარმოდგენილი საუბრობდით რომ აუცილებელია კერძო საპარკინგე სივრცეების მოწყობა ამასთან დაკავშირებითაც მერიამ რამდენჯერმე გადადგა ნაბიჯი იყო გამოცხადებული ტენდერი იყო შეხვედრები ბიზნესის წარმომადგენლებთან თუმცა ამავე შეხვედრებიდან გავარკვიეთ ორივე მხარე ამბობს რომ ინტერესი არის ნაკლები, იმიტომ რომ საინვესტიციო თემათვის არ გამოიყურება მიმზიდველად. რა შეიძლება იყოს აქ შეღავათი? ან რამ შეიძლება? შეღავათი არ შეიძლება რა, შეღავათი იყო ეგეთი რაღაცები საბჭოთა კავშირში არ შეიძლება ეგეთი რაღაც. შეღავათი არ შეიძლება. უნდა იყოს კანონი. მე მაგალითად აი შემიძლია თუგნებავთ აი დღის განმავლობაში გადმოგიზავნოთ ფოტოებს და მე რა თქვენ ტელევიზიით აჩვენეთ პირდაპირ ამგზალავი ნიშნებია და დამწკრებული მანქანები. აი ეს უნდა აღკვეთოს მერიამ. ანუ ადმინისტრირება უნდა სადაც არ შეიძლება არ უნდა შეიძლებაოდეს. მაგალითად გეტყვით და იგივე აი ჟურნალისტები გააგზავნენ და ნახეთ. უამრავი ესეთი უსახური პარკინგები თქვათ სხვადასხვა ცენტრალურ ზონებში და ჩვენ დავთვალეთ დაახლოებით ნახევარი ამ პარკინგებისა ამ სადგომების გარაჟების ეგრეთ წოდებული გარაჟების არის არა თავისი ფუნქციით გამოყენებული.
მაჩურის რამდენიმე ჩემ ახლობელსაც ეგრე აქვს. ზოგან არის 1000 წრულმანი, ზოგან არის ხილბოსნეულის რაღაცა მაღაზია, ზოგან არის ავტო რაღაცა ვულკანიზაციის ისინი. აი წარმოვიდგინეთ ახლა ის სადგომი, რომელიც ნება დართო მერიამ და აშენდა, ნუ როგორ ანაირად ეს სხვა თემა. როგორც სადგომი ის მანქანა სხვაგან დგას. ის იზიდავს კიდე დამატებით მაგალითად აი ჩემი სახლის მიდამოებში არის ბალანსირების ცეხი სა гараჟი რომელსაც კიდე 15 სხვა მანქანა მოყავს ყოველდღე რომლებიც იქ გაჭერილები ფიარიან და იმებს აკეთებ საბურავებს ანუ ჯერ ის როგორ არის ამ შემთხვევაში ჯერ უნდა გავაკეთო ძალიან მკაცრი ადმინისტრირება სადაც არ შეიძლება გაჭერება არ უნდა ხდებოდეს მანქანის გაჭერება ძალიან მკაცრად მეორე ის ათლარიანი ჯარიმა რომელიც დღეს ათლარიანი არ იცი როგორ არის ჯარიმა მეორე მხრივ აი იგივე ათლარიანი ჯარიმას დაკავშირებით იყო საუბარი როდესაც ამკაცრებდნენ საპატრულო ანუ დარღვევებთან დაკავშირებით სისტემას რომ ქულები არ აკლდება მაგალითად ძღოლს როცა არასწორი პარკირება ხდება და ამაზე იყო საკანონმდებლო ორგანოში მსჯელობა რომ იმდენად რთულია დღეს და იმდენად არ არსებობს საპარკინგე ადგილები რომ იქიდან გამომდინარე მთავრობა ვერ ქმნის შესაძლებლობას ამიტომ ძღოლზე არ შეიძლება გადაწყდეს ჯოხი და ამიტომ ელემენტად რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ყოველთვის. მერიამ, როდესაც გადმოიბარა City Park-ისაგან ბალდებულება, რომ უზრუნველყო, გაუქმა რამდენიმე ასეული პარკირების ადგილი, მაგრამ არ დაუმატებია რეალურად. ამ დროს ვიცით, რომ გვჭირდება, ხო? ანუ არ შექმნილა არანაირი დამატებითი ფრაზა. მაშინ რა სადამდე მივდივართ? აი, რა შეიძლება გააკეთოს? მის ვიცით, აი, სწორედ კიდე გავიმეორებ მაგას. ამას ჭირდება წყობრი ნაბიჯების გადადგმა. აი, მაგალითად, მარტივ რაღაცას გეტყვით, ყველგან აი დახაზული არის ტროტუარის გასწვრივ პარალელური ხაზი. და არ გინახიათ რომ ერთი მანქანა დგას ორი ადგილი რო უკავია. აუცილებელია რომ პერპენდიკულარული ამას შეიძლება მაპატია და ერთი ვედრო იმის საღებავის დამატება უნდა პერპენდიკულარული ხაზებიც უნდა გაჩნდეს და ასევე ადმინისტრირება უნდა იყოს თუ სადგომში არ დგას. ანუ მანქანა რომელიც ერთი მანქანა ორ ადგილს იკავებს. ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ეგრე. მერე მაგალითად არ გინახიათ მანქანები და განსაკუთრებული ჩრალხით და რომელიც წლობით დგას უკვე მანქანა აღარ არის რაღაცა რაღაცა არ კანონმდებლობა არსებობს რომ ხოდა უნდა ხოდა ამიტომ მე რაც თქვი ეს მეორე პუნქტი არის ადმინისტრირება ძალიან მკაცრი ადმინისტრირება და ჩვენგან ესე ხშირად ეს საბჭოთა იმითი მენტალი და გადმონაშთე რომ აი ხელფასი არა გვაქვს რა ხელფასი იმიტომ რომ ჯარი მოიხადო არ დაარგნო და არ გადაიხდი ხო აი ლოგიკა თითქოს ადამიანები იძახიან რომ აი ჩვენ რო ხელფასი გქონდეს ამ ხელახ ჯარიმა რო არის პატარა ხელფასი გვაქვს არ დაარღვიო და არ გადაიხდი მაგ ლოგიკით მაშინ შვეიცარიაში უნდა ხოცავდნენ ხალხი ერთმანეთს იმ ხელახ ხელფასები აქვს ხო არ არის რა საერთოდ აზროვნების ძალიან არასწორი დეფიციტია და აი ამ წყობ ნაბიჯებში მე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ თემაზე დიალოგი და სხვათაშორის კოლიდანომის დაწყება აი ამ მიმართულებით. ანუ რეალურად რამდენიმე მიმართულებით ჭირდება კიდე დამატებით მერიას მუშაობა. მადლობა ბატონო ირაკლი, ირაკლი როსტომაშვილი, მენეჟერთა ასოციაციის თავმჯდომარე ხსნობდა საქმე ინდირის ეთერში. ნამდვილად საინტერესო იქნება მერის გადაწყვეტა ყველა იმ გამოწვევასთან დაკავშირებით, რომ ეს თავად ასახელები და უახლოეს მომავალში გვეცოდინება რა ეღირება ზონების მიხედვით პარკირება დედაქალაქში. კიდევ ერთ თემაზე უნდა ვისაუბროთ ახლა. ბოლო 2 წლის განმავლობაში საქართველოს მთავრობამ სახელმწიფო რეგულაციებისა და ახალი შეზღუდვების რამდენიმე სერია განახორციელა, რამაც მოსახლეობას ფაქტობრივად ხარჯები გაუზარდა. განკაცრებული სახელმწიფო რეგულაციების ქვეშ მოექცა ეკონომიკის თითქმის ყველა სექტორი. ახალი რეგულაციები დაწესებული არის საბანკო და სატრანსპორტო სეგმენტებშიც. გაიზარდა ისეთი სახელმწიფო მოსაკრებელი, როგორიც არის მაგალითად სააქციზო გადასახადიც. მოქმედ ხუთ რეგულაციას ნინი ლონგურაშვილი ახლა ერთიანად გაგვაცნობთ. ნინი დილამშვიდობისა, მოგესალმებით და გისმენთ. დილამშვიდობისა ანა, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. მოდი დავიწყოთ საბანკო რეგულაციებით, რომელიც ახალი წლის დასაწყისიდან შევიდა ძალაში. ეს ცვლილებები ყველა სახის საბანკო კრედიტებს შეეხო, პირველ რიგში სესხების მაქსიმალური ვადა განისაზღვრა და ის ასე გამოიყურება: იპოთეკა 15 წელი, უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხი 10 წელი, ავტოსესხი 6 წელი და ყველა სხვა ტიპის სესხი 4 წელი. შემდეგ უკვე დადგინდა კოეფიციენტების ახალი სისტემა, ანუ სესხებელს ყოველთვიურად სესხის დასაფარად შემოსავლის მაქსიმუმ 60%-ის გადახდა შეუძლია. და რას ნიშნავს ეს? თუ დასაქმებულის ხელფასი 1000 ლარამდე არის და სესხიც ლარში არის გამოტანილი, ყოველთვიურად გადასახდელი თანხა ანაზღაურების 25-35% იქნება. ანუ 1000 ლარის შემთხვევაში ეს თანხა 2250-დან 350 ლარამდე მერყეობს. იმ შემთხვევაში თუ ხელფასი 2000 ლარამდე არის და სესხიც ლარში არის, ყოველთვიურად გადასახდელი თანხა ანაზღაურების 35-45% იქნება. 4000 ლარამდე ხელფასის პირობებში 45-55% იქნება, ანუ თვეში 1800-დან 2200 ლარამდე იქნება სახდელი და 4000 ლარს ზემოთ ხელფასზე უკვე 50-60%. შესაბამისად
აღნიშნული რეფორმით კრედიტზე წვდომა უმეტესწილად მოსახლეობის ყველაზე დაბალ შემოსავლიან ნაწილს გაურთულდა. Ასევე 2019 წლის 1 იანვრიდან საბანკო რეგულაციებთან ერთად ვიცით რომ შევიდა და ამოქმედდა საპენსიო რეფორმაც. ამ სისტემაში ჩართვა სავალდებულო არის 40 წლამდე პირებისთვის, ხოლო დანარჩენებისთვის ნებაყოფლობითია. ახალი საპენსიო სისტემის მიხედვით საპენსიო ფონდში დასაქმებულის ხელფასის 6% ირეცხება. საპენსიო შენატანებს თანაბრად ინაწილებენ სახელმწიფო დამსაქმებელი და დასაქმებული და რეფორმის შედეგად დასაქმებულების ერთი ნაწილი უფრო ნაკლებ ხელფასს იღებს ხელზე. კერძოდ რიგ შემთხვევებში დასაქმებულ საპენსიო ფონდში ანაზღაურების 2-4% გადახდა თავად უწევს, სახელმწიფო ბიუჯეტი კი დარჩენილ 2% სწორედ დასაქმებულთა მიერ გადახდილი გადასახადებიდან ფარავს. მესამე რეგულაცია უკვე სააქციზო გადასახადი არის, ბიუჯეტის შევსების მიზნით ბოლო წლების განმავლობაში ხელისუფლებამ რამდენჯერმე გააძვირა აქციზის განაკვეთები. 2017 წლიდან აქციზი გაიზარდა თითქმის ყველა სააქციზო საქონელზე, თამბაქოს ნაწარმისა და საწვავის ჩათვლით. ნავთო პროდუქტებზე აქციზი ზრდამ დაახლოებით 20-25 თეთრით გააძვირა ყველა სახის საწვავი, თამბაქოს კი ფასი საშუალოდ 2 ლარამდე მოემატა. მეოთხე რეგულაცია უკვე არის ავტომობილების ტექნოდვალიერება, რომელიც ძალაში ისევ 2019 წლის 1 იანვრიდან შევიდა. კანონით ტექნიკური დათვალიერების გავლა სავალდებულო არის ნებისმიერი ტიპის ავტომობილისათვის. პროცედურის ფასი მსუბუქი ავტომობილების შემთხვევაში 60 ლარია, სატვირთო და სამგზავრო ტიპის ავტოსაშუალებისთვის კი 100 ლარი. და ბოლო მეხუთე რეგულაცია, რაც ტაქსების ლიცენზირებას გულისხმობს, ტაქსის 1 წლის ლიცენზია შიდა წვის ძრავის მქონე ავტომობილებზე 1000 ლარი ღირს, 50 ლარი ხდება ჰიბრიდული ძრავის მქონე ავტომობილებზე, ხოლო ელექტრონული ძრავის მქონე ავტომობილებისათვის ტაქსის ლიცენზია უფასოა. შესაბამისად რეგულაციამ საწვავის გაძვირების პარალელურად გაზარდა ტაქსების მომსახურების ფასიც. მადლობა ნინის, მადლობა მიმოხილვისთვის. ყველა ამ თემაზე ალბათ ბევრი გვისაუბრეთ და მომავალში არაერთხელ მიმოვიხილავთ, თუმცა ნამდვილად კარგი თვალსაჩინოება, როდესაც დაახლოებით თვენახევრის ამ რეგულაციების ჯამს ერთად ვხედავთ. კიდევ ერთხელ მადლობა ნინი ლონგურაშვილს. ჩვენ კი წინ ძალიან საინტერესო სტუმრობა გველოდება. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ თათია ჩაფიჩაძესთან ერთად გიერთებით. დაბრუნდით საქმეენდილის ეთერში. ბეკა ბაციკაძე და თათია ჩაფიჩაძე შემოგვირთინდა, ძალიან საინტერესო სტუმარს უნდა უმასპინძლოთ. გილამშვიდობის. სკოლის გამოსაშვები გამოცდების გაუქმების შემდეგ აქცენტი მე-6 და მე-10 კლასელების ეროვნულ შეფასებაზე გაკეთდება. 2020 წელს დამამთავრებელი კლასისთვის კი ახალი სასწავლო პროგრამა შედგება, რომელიც აბიტურიენტებს უმაღლესი სასწავლებლისთვის მოამზადებს. განათლების რეფორმის დეტალებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. თათია ჩაფიჩაძე, ანა მახსენო გვერდება სტუდიაში თემაზე სასაუბრო და ასევე ჩვენთან ერთად იმყოფება ირინე აბულაძე, განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგენ. დილოშვიდობის, მოგესალმებით. დილოშვიდობის და მოგესალმებით. მეც მოკლედ აქტიურად და საინტერესოდ დაიწყო განათლების სამინისტრომ 2019 წელი. ბევრი წლის შემდეგ, ასე თქვათ, ვიხილეთ რაღაც კონკრეტული მიმართულებებით, რეფორმების ჩამონათვალი, კონკრეტული გადაწყვეტილებები, თუმცა კითხვები მაინც ბევრია, ისეთ საკითხს უკავშირდება და ყველაზე მთავარი ერთ-ერთი რაც პირველ რიგში მინდა რომ კითხოთ, ეხება გამოცდებს. ვიცით რომ სატესტატო გამოცდები გაუქმდება და აღარ ექნება თვალდებულება მოსწავლებს, რომ ჩააბარონ და მაინტერესებს რა სისტემა შემოდის, რითი უნდა გაიზომოს სკოლებში ხარისხი. ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი, რაც კატის გამოცდების მოხსნის მიზეზი იყო, იყო ის, რომ ხარისხი ვერ აიწია ამ წლების განმავლობაში სკოლებში. ეხლა რა მექანიზმის შემოღებას გეგმავთ, რა საფეხურებზე და როგორ გეგმავთ, ასე ვთქვათ, ამ ხარისხის აწევას? მოგესალმებით, თილამშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ცხადია ჩვენ რამოდენიმე თვეა უკვე მთელი შემოდგომა ინა წლის, ასე ვთქვათ, დაგეგმვის პროცესში ვიყავით. გქონდა სამუშაოები სხვადასხვა სამინისტროებთან, ექსპერტებთან, ვაანალიზებდით ინფორმაციას, რომელიც სისტემაში უკვე თავმოყრილია წლებია და ერთ-ერთი ეხება ცხადია კატის გამოცდებს და მის ეფექტიანობას, ასე ვთქვათ. 2011 წლიდან იქნა კატის გამოცდები შემოღებული, როგორც ეგრეთ წოდებული კატის სკოლის დამთავრებელი გამოცდები შემოღებული. როგორც იცით, მე-11 კლასში ბარდებოდა 4 გამოცდა, შემდეგ მე-12-შიც 4 გამოცდა. ჩვენ რაც ვნახეთ, ახლა ერთი საზოგადოება ვთანხმდებით ყველა იმაზე, რა თქმა უნდა, ექსპერტებით, ჩვეულებრივი მოქალაქეებით, რომ გამოცდები არ შეიძლება და ვერც ერთ სისტემაში ვერ იქნება სწავლების ხარისხის ამაღლების მექანიზმი, ხო? გამოცდა უნდა გაზომოს რაღაც. ახლა ამ კუთხით თუ შევხედავთ კატის გამოცდები რას ზომავდა, ხო? ესა თუ ის საგნები, რომელსაც მოსწავლეები დამამთავრებელ კლასებში აბარებდნენ, ისინი ცხადია ამ საგნების სწავლას ამ დისციპლინებისას იწყებდნენ ზოგიერთ დაწყებითი საფეხურიდან და ზოგიერთ საბაზო საფეხურიდან, მაგალითად ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია, რომელიც უკვე შესავალ ნაწილში, ასე ვთქვათ, მე-7 კლასიდან შედის.
და ჩვენი ეროვნული სასწავლო გეგმა არის სწორედ იმ ტიპის მექანიზმი, რომელიც არის განვითარებაზე ორიენტირებული. ეს იმას ნიშნავს, რომ კომპეტენციის განვითარებაზე აქვს აქცენტი, ხო? მშობლების წუხილი, რაც გვესმის ახლა, რომ აი გამოცდის წინ მაინც გადაშალეს წიგნი, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ სინამდვილეში ეს არაფერს არ ნიშნავს. შესაძლებელია ამ მოსწავლეებს ჰქონდეთ ბევრად უფრო მეტი მიღწევები და ბევრად უფრო მეტად განვითარებული კომპეტენციები სხვადასხვა მიმართულებით, ვიდრე ის გამოცდა შეძლებდა, რომ შეემოწმებინა. ნახეთ, მოსწავლეები წლიდან წლამდე ადასტურებდნენ, რომ დაძლიეს კონკრეტული საფეხური, ისინი გადიოდნენ შეფასებას სკოლის შიგნით, გამოცდებით, პროექტებით, შუალედური შეფასებებით, სემესტრული შეფასებებით, გადადიოდნენ კლასიდან კლასში და ბოლოს დახურულ ბოლოიანი კითხვების მეშვეობით, მოგეხსენებათ, რომ ასეთი იყო ეს ტესტი, რამოდენიმე კითხვის საფუძველზე ისინი ან იღებდნენ ატესტატს, ან არა. შესაბამისად, პრობლემა ის კი არ იყო, რომ ტესტი იყო თვითონ არარელევანტური და უშოთ იმ მთელი პროგრამის შეფასების. არამედ ყველაზე ცუდი, რაც მოხდა, არის ის, რომ მთელი ორიენტაცია საგაკვეთილო პროცესში მოხდა უკვე ტესტირებაზე, მომზადებაზე იმ კონკრეტული ტესტისთვის. და ის, რაზეც თქვენ წინა რუბრიკაშიც გქონდათ საუბარი, რომ საზოგადოების თვითშეგნება, ასე ვთქვათ, სამოქალაქო თვითშეგნება, ჩვენი საზოგადოების, ჩვენი მოსწავლეების მზაობა მომავალი ცხოვრებისთვის, რომ დაიცვან კანონი, რომ იქნენ იყვნენ აქტიური მოქალაქეები, ცხოვრებისეული უნარჩვევები, როგორც ასეთი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. რასაც გვესმის ეს ყველაფერი, რა იქნება, რასაც შესთავაზებთ და რითაც უფრო მეტად გაუმჯობესდება, რომელ ეტაპებზე იქნება, როდიდან ამოქმედდება და რა ტიპის სახე იქნება ეს გამოცდები? გამოცდების მოხსნა პირველი არგუმენტი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი, მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, არის ის, რომ ჩვენ თუ გვინდა, რომ სასწავლო პროცესი დაუბრუნდეს ჩვეულ და უფრო მაღალი დონის, ასე ვთქვათ, სტანდარტებს, სადაც მასწავლებლები იმუშავებენ მოსწავლეებთან არა ტესტებზე, არამედ სხვადასხვა მრავალფეროვანი საშუალებებით, ამიტომაც მოხსენით გამოცდები, რომ ახლა თუ გამოცდებით აფასებ მასწავლებლის ეფექტიანობას, ხადია ორიენტირებული იქნება იქ. ამიტომ აქცენტი უნდა გაკეთდეს სკოლის შიდა შეფასებებზე, სკოლების დახვეწაზე და რაც მთავარია, განმავითარებელ შეფასებებზე ქვედა დონეზე. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჯერ კიდე დაწყებითი საფეხურიდან მოსწავლეებმა საფეხური დაასრულეს თუ არა იმ კომპეტენციებით, რომელსაც ითხოვს ეროვნული სასწავლო გეგმა. შესაბამისად, აქ არის საუბარი დაწყებით საფეხურზე და საბაზო საფეხურზე ამ ეტაპზე, იმიტომ რომ საბაზო საფეხური, მოგეხსენებათ, სავალდებულო საბაზო საფეხური არის 9 წლის ჩათვლით დღესდღეობით და ჩვენ გვაქვს ინიციატივა, რომ ის გავზარდოთ 10 წლამდე. იმისათვის, რომ მოსწავლეებმა უფრო მეტი დრო გაატარონ ფორმალურ სივრცეში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ციფრები სკოლის მიტოვების, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი და ეს მოსწავლეები სრულიად არც ასაკობრივად, არც აკადემიურად მზა არ არიან ცხოვრებისთვის და გადიან სისტემისთვის და არ მიდიან არც პროფესიულ განათლებაში და ვერც უმაღლეს განათლებაში და ჩვენ გვაქვს ათასობით, ათიათასობით ჩვენი ახალგაზრდა, რომელიც არის 15-დან 25 წლამდე, რომელიც არ მონაწილეობს არც ერთ ფორმალურ სისტემაში. შესაბამისად, ერთი არის, რომ აიწევა 10 კლასამდე აკადემიური საბაზო განათლება და ამით სახელმწიფო იღებს მეტვალდებულებას იგივე დაფინანსების თუ ასე ვთქვათ იმ მოსწავლეების უზრუნველყოფით განათლებისთვის. შემუშავდება 10 კლასის ბოლოს შეფასების სისტემა, რომელსაც ექნება საპროგნოზო განმავითარებელი ფუნქცია და მოსწავლისთვის და მშობლისთვის იქნება ძალიან კარგი საშუალება იმისთვის, რომ გადაწყვიტოს, რომელი სფერო აირჩიოს მომავალში, პროფესიულში გააგრძელოს სწავლა თუ უნივერსიტეტში და ასე შემდეგ. მაგრამ ეს შეფასება 10 კლასში ჩიც დაგვიანებულია. თქვენ იცით, რომ საერთაშორისო შეფასებებში საქართველო მონაწილეობს უკვე მრავალი წელია და მე-4 კლასელების შეფასებაც ხდება მათემატიკასა და წიგნიერებაში და მე-8 კლასელებისაც. ამიტომ მეორე ინიციატივა იქნება უკვე მე-6 კლასში დაწევა შეფასების სისტემის, იმისათვის, რომ მე-6 კლასი ძალიან მნიშვნელოვანი ტრანზიციული ასაკია, სადაც დაწყებითი საფეხურიდან მოსწავლეები გადადიან განათლების ასეთი მოდელი უწდები, სადაც მე-6 კლასში ეს შეფასების სისტემა, რომ ბავშვებს რეალურად მე-6 კლასს ვინც ამთავრებს
მათაც განსაზრული უკვე იმართულებები. გერმანიაში ცოტა მკაცრად არის ეს სისტემა, სადაც უკვე გაყოფა ხდება, ასე ვთქვათ, მიზნობრივად ისინი ირჩევენ ან პროფესიული მიმართულებით სწავლებას, ან უმაღლესი მიმართულებით სწავლებას. დიახ, ჩვენი სისტემისთვის ჩვენ ამაზე ბევრი ვიმსჯელეთ, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ჩვენთვის ამ ეტაპზე მისაღები არ არის, იმიტომ რომ გერმანიის ეკონომიკას თუ შეხედავთ და ბიზნესის განვითარებას და პროფესიული განათლების საჭიროებას, ცხადია, იქ ძალიან დიდი მოთხოვნა არის პროფესიულ განათლებაზე, იმიტომ რომ იქ არის ძალიან ბევრი საწარმო და ზოგადად მოთხოვნა ძალიან დიდია. ჩვენთვის რელევანტური ამ შემთხვევაში, ამ გარდამავალ ეტაპზე არის ის, რომ ვიცოდეთ დაწყებითი და საბაზო განათლების დასრულების ეტაპზევე, ადრეულ ასაკშივე, ჩვენი მოსწავლეები რა კომპეტენციით არიან და არა სკოლის მე-11, მე-12 კლასში, როდესაც მოსწავლეები იჭრებიან რაღაც რომელიღაც საგანში და პრაქტიკულად არანაირი შანსი არ ეძლევა შემდეგ არც განვითარების, არც დასაქმების, არც შემდგომი განათლების. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი შეფასების განვითარების ადრეულ ასაკშივე. ჩვენ რა შეიძლება ვთქვათ, იყო როდესაც გამოცდები მაშინ მე-12 კლასის დამატების შემდეგ იყო, ასე რომ სკოლაში ბავშვები ფაქტობრივად არ დადიოდნენ, შესაბამისად ისინი ემზადებოდნენ ეროვნული გამოცდებისთვის და რაღაცა დაბრუნების ცდელობაც იყო ბავშვები სკოლაში ამ გამოცდების დამატება. ანუ არც ამან არ იმუშავა, როცა ხარის ცოცხალობთ მარტივი სინამდვილეში საკმაოდ უკუ ეფექტი მივიღეთ, იმიტომ რომ მე-12 კლასელებს მაგალითად ახლა ეროვნული სასწავლო გეგმით დადგენილი არის 30% ანი თავისუფლება, ასე ვთქვათ, მოსწავლეების იმ შემთხვევაში თუ 30%-ზე მეც გააცდენს მოსწავლე თითოეულ საგანში, მაშინ უწევს უკვე ექსტერნის გამოცდის ჩაბარება და მე-12 კლასელებს კიდე პლუს დამატებით აქვთ შესაძლებლობა ქონდათ არსებული რედაქციით, რომ აპრილის შემდეგ უკვე შეეძლოთ სკოლაში აღარიარ. ანუ რა ხდება, იცით, რეპეტიტორების სისტემა ცხადია, არის ძალიან დიდი მასშტაბით ჩვენთან წარმოდგენილი საგამო ცოტ მომზადების სკოლის დამამთავრებელი გამოცდებისთვის, მაგრამ როდესაც საზოგადოება საუბრობს, რომ ეს იმიტომ არის, რომ სკოლაშია დაბალი ხარისხი, თქვენ თუ ნახავთ სტატისტიკას და კვლევას, რომელიც ამემართულებით ტარდება, ნახავთ, რომ ეს მასწავლებლები იგივე მასწავლებლები არიან, რომლებიც სკოლაში ასწავლიან. ანუ უბრალოდ სისტემა უბიძგებს იმისკენ, რომ რასაც მასწავლებელი მთელი წელი აკეთებდა, შეიძლება მე-7 კლასიდან პროექტებს ატარებდა და სხვა და სხვა, შემდეგ უკვე ორიენტირდეს უნდა კატის გამოცდებზე და კონკრეტული ტესტების სავარჯიშოზე. ამიტომ რეალურად დასწრებასთან გამოცდების გამოცდა ვერ იქნება დასწრების კატის გამოცდას გულისხმობ დასწრების უზრუნველყოფი. დასწრება უნდა გაიზარდოს იმ საინტერესო გაკვეთილით, რომელსაც მასწავლებელი ჩაატარებს იმ პროექტებით და იმ მოსწავლეთა ჩართულობით, რომელიც ჩვენ გვინდა რომ დავნერგოთ. საინტერესო გაკვეთილები, საუბრობდით მასწავლელთა პროფესიული განვითარების მასწავლელთა სახლის წარმომადგენელთან, ცოტა ხნის წინ რა იცლობა რეგულირების წესი, შედის სხვადასხვა ტიპის ცვლილებები და საუბარი რაღაც 360 გრადუსით შეცვლაზე მასწავლებლებისა. როგორ გეგმავთ იმ კომპეტენციების ფარგლებში რაც არის და თქვათ როგორ მოხდება ამის მონიტორინგი, რა განხორციელდება უშუალოდ საკუთრებით? ჩვენ უკვე შემოდგომაზე დავიწყეთ პილოტირება მასწავლებელთა პროფესიული განვითარების და ზოგადად სკოლების განვითარების ხელშემწყობი მოდელის. ეს გულისხმობს იმას, რომ შერჩეული ექსპერტები, რომლებიც ახლა უკვე მეორე ნაკადი გადის ტრენინგებს, ისინი მივლენ სკოლებში და მასწავლებლებთან და დირექტორებთან ერთად იმუშავებენ საგაკვეთილო პროცესის დახვეწაზე. ჩვენ მრავალი წელია უკვე ტრენინგებს თავაზობთ მასწავლებლებს. იცით, 2008 წლიდან არსებობს მასწავლელთა პროფესიული განვითარების ცენტრი და პრაქტიკულად უდიდესი ნაწილი მასწავლებლების ამა თუ იმ ტრენინგ მოდულში გადამზადებულია, მაგრამ რაც აჩვენა კვლევებმა და ასევე საუბრები, რასაც აჩვენებს სკოლებთან, არის ის, რომ მასწავლებლებს უჭირთ ტრენინგზე მიღებული ცოდნის და უნარების გადატანა საკლასო ოთახში. ანუ პრობლემა მაინც რჩება და მასწავლებლები, ასე ვთქვათ, ვირაღის გამოსავალი, რაფორმაა ყველაფრის შეცვლას. გამოსავალი არის სკოლის მთლიანი განვითარება. ინდივიდუალური მასწავლებელი და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დღეს დილით გამოქვეყნდა შედეგები, მასწავლებლის საერთაშორისო ჯილდოსი და ჩვენი ლადო აფხაზავა მასწავლებელი ჩიბათიდან არის საუკეთესო ათეულში მსოფლიოს მასწავლებელთა ჯილდოსი და მინდა მიულოც მას და მის მოსწავლეებს და ჩვენ სისტემას ეს წარმატება. ასეთი მასწავლებლები არსებობენ. უბრალოდ ჩვენ გვჭირდება ახლა ორიენტირება ამ ძლიერი
მასწავლებლების სკოლის განვითარებაზე. Ჩვენი საკონსულტაციო ჯგუფები, რომლებიც შედგება კურიკულუმის ექსპერტისგან, ტექნოლოგიების ექსპერტისგან, დირექტორის, ასე ვთქვათ, მენეჯმენტის მიმართულებით ექსპერტისგან, ისინი უკვე შერჩეული ახალი 50 სკოლა, სადაც ჩვენ უკვე შევდივართ გაზაფხულიდან და მთელი სემესტრის განმავლობაში ყველა იმუშავებს შესაბამის, ასე ვთქვათ, რგოლთან სკოლის დონეზე, იმისათვის, რომ დირექტორმა გააუმჯობესოს სასკოლო კულტურა, უსაფრთხოების თუ თანამშრომლობის თუ სხვა მიმართულებით, მასწავლებლებმა დახვეწონ თავიანთი საგაკვეთილო გეგმები, ტექნოლოგიების ექსპერტები დაეხმარებიან, უფრო მეტად გამოიყენონ ტექნოლოგიები. ანუ ჩვენ მივხვდით, რომ თუ არ დავხარჯეთ ბევრი რესურსი და თუ არ მივედით სკოლაში დახმარებისთვის, მხოლოდ ცალკე აღებული ტრენინგი ამ სისტემას ვერ შეცვლის. 150 სკოლაში პილოტმა რაც დაგვანახა და გიწევთ ყველას, შეგიძლიათ მობრძანდეთ და თავად გადაიღოთ ან ნახოთ იქ სიტუაცია დაწყებით კლასში. მასწავლებლები საუბრობენ, რომ მათ სრულიად ახლებურად დაიწყეს ამ სასწავლო პროცესის, ასე ვთქვათ, შეფასება და წარმართვა. მოსწავლეები უფრო მეტად აქტიურად ჩაერთნენ პროცესში. ანუ რას ნიშნავს საგაკვეთილო პროცესის ეფექტიანობა, ხო? ის პროცესი, რომ სადაც მასწავლებელი არის გარემოს შემქმნელი და სთავაზობს მოსწავლეებს ისეთ საგაკვეთილო პროცესს, რომელიც მათ ესმით, რომელიც მათთვის გასაგებია, დაკავშირებულია გარემოსთან. ნამდვილად საინტერესო იქნება ამ ყველაფრის ერთიან დანახვა და ყველა იმ სქემის განხილვა. დარწმუნებულია, მომავალში გვექნება შესაძლებლობა, რომ მათ დეტალურად ასევე ჩაუღმავდეთ. მადლობა სტუმრობისათვის. ირინა აბულაძე, საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე იყო საქმეინდილის ეთერში. და ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთეთ, ჩვენ შემდეგ სტუმრებს უმასპინძლებთ. სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელებული განცხადება მინდა, რომ ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ TBC საქმესთან დაკავშირებით. მამუკა ხაზარაძემ Facebook-ის საკუთარ გვერდზე გავრცელა განცხადება, რომლის მიხედვითაც მან TBC ბანკი დატოვა და შესაბამისად ეროვნული ბანკის გადაწყვეტილების გასაჩივრებაზე დავა შეწყვეტილია. მამუკა ხაზარაძე მიმართავს TBC-ელებს და TBC ბანკის გულშემატკივრებს. იხდის მადლობას 27 წლის განმავლობაში გაკეთებული საქმეებისათვის და თანადგომისათვის და საუბრობს ამ სტატუსში, რომ TBC ჯგუფი იმყოფება შეტევის ქვეშ, რომლის შედეგადაც საერთაშორისო აქციონერებმა ერთ თვეში $200 მილიონი ზარალი მიიღეს. შესაბამისად, ჩვენმა ქვეყანამ სერიოზულად იზარალა, აღნიშნავს ხაზარაძე. ორგვარი გამოძიებისა და სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე მოგვაყენეს სერიოზული რეპუტაციული ზიანი ფულის გათეთრების აბსურდულ საკითხთან, ვითომ და კავშირში, რომლის არარსებობა საერთაშორისო დონეზეა დამტკიცებული. მამუკა ხაზარაძე აღნიშნავს, რომ მიმართვის და წერილების მიუხედავად არც ერთ საჯარო მოხელეს არ გამოუთქვამს სურვილი მას შეხვედროდა და სიტუაციაში გარკვეულიყო, მიუხედავად იმისა, რომ როგორც ის აღნიშნავს, მათთან გაგზავნილია შესაბამისი დოკუმენტებიც. მე მივხვდი, რომ მიზანი ჩემი დისკრედიტაციაა, იმასაც მივხვდი, რომ აქ ჩვენთან წარმატებას ებრძვიან, მივხვდი, რომ კომპანიის ზრდა საქართველოში ლიმიტი უნდა ჰქონდეს დაწესებული. ჩემზე ასეთი თავდასხმა პირდაპირ აისახება ჩვენი ბანკის რეპუტაციაზე. ბანკი კი არ შეიძლება ხანგრძლივ სასამართლო დავაში იყოს თავის რეგულატორთან, მით უმეტეს თუ ეს უკანასკნელი არაა თავისუფალი თავის გადაწყვეტილებებში, მიუხედავად მისი კანონით მინიჭებული მაღალი ხარისხის დამოუკიდებლობისა. ლონდონში ბანკის სამეთვალყურო საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება ევროპულ ბანკთან სამართლებრივი დავის შეწყვეტასთან დაკავშირებით, მხოლოდ და მხოლოდ ბანკის, მისი აქციონერების და დეპოზიტარების ინტერესებიდან გამომდინარე. შესაბამისად, მე მივიღე გადაწყვეტილება, წავიდე ბანკიდან, სადაც ჩემი ცხოვრების 27 წელი გავატარე, ბანკიდან, რომელიც $500-დან რეგიონის უმსხვილეს მოთამაშედ ვაქცია ჩემს გუნდთან ერთად. ხაზარაძე გამოთქვამს იმეც, რომ ეს გადაწყვეტილება დადებითად იმოქმედებს ბანკის მომავალ სტაბილურ და მშვიდ გარემოში განვითარებაზე და წერს: მე მთელ ჩემს ენერგიას ჩვენი ქვეყნის უმნიშვნელოვანეს ანაკლის პროექტის განხორციელებას მივუძღვნი, იმედია დამცალდება საქმის ბოლომდე მიყვანა. სამშაბათს, როგორც დავპირდი პარლამენტს და საზოგადოებას, ვიქნები კომიტეტის მოსმენაზე, რათა მშვიდად განვიხილო და გავაცნო საქმის დეტალები პარლამენტარებს და საზოგადოებას. ამავე დროს დამოუკიდებლად გავაგრძელებ ჩემი უფლებების სამართლებრივ დაცვას სასამართლო წესით, როგორც კერძო პირი საქართველოში და უცხოეთში. შეგახსენებთ, ეს არის მამუკა ხაზარაძის მიერ მის Facebook გვერდზე გავრცელებული განცხადება, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ გაუზიარა მან მის სოციალური ქსელის მეგობრებს და რა თქმა უნდა, ეს განცხადება საინტერესო არის ჩვენთვისაც. რამდენიმე წუთში უბრალოდ უკვე გაქვთ შესაძლებლობა, რომ BMG-ს კითხულებს უფრო დეტალურად გაეცნოთ ამ განცხადების შინაარს. ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებ ცოტა მოგვიანებით საქმის კურსის ეთერშიც ბექა ბაციკაძესთან, თუმცა იქამდე საქმეინდილის ეთერში მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო თემაზე სტუმრებთან ერთად რამდენიმე მალე დაგიბრუნდებით.
შეიძლება თუ არა სახურავზე თხილამური ცრიალი ან თოვლის პოვნა ზაფხულში, ისე რომ რამდენიმე ათასი მეტრის სიმაღლეზე ასვლა არ დაგჭირდეთ. პასუხი მარტივია. კი, და ძალიან მალე. როგორ ამას საქმიანდელაში მოგიყვებით, ლიკა ქარდავა სტუმრებთან ერთად გვერდება და ნინი ლონგურაშვილმა სიუჟეტიც მოგვიმზადა იმაში დასარწმუნებლად, რომ თხილამურზე დგომა სახურავზეც მალე შეგეძლებათ, 4 სეზონის სათხილამურო ტრასაც მალე გვექნება და ასე შემდეგ. ზამთრის კურორტების მომავლის სავიზიტო ბარათის მონაცემებს როფერტი ჯორჯიაჯის დაფუძნებელი და მმართველი ირაკლი ლომიძესთან ლუქს დეველოპმენტის დაფუძნებლებთან და გვანცა ფანჩულიძესთან ლუქს დეველოპმენტის მარკეტინგის მენეჯერთან ერთად გაგვიზიარებს. მოგესალმებით და მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის ანა, დიდი მადლობა ესეთ საინტერესო წარდგენისთვის. დარწმუნებულთვის ინტრიგა შევინარჩუნებ ამბობთ. ნამდვილად მადლობა ჩვენ სტუმრებს, სტუმრობისთვის, ლუქს დეველოპმენტის დამფუძნებელს ბატონ ირაკლი ლომიძეს და მარკეტინგის მენეჯერს გვანცა ფანჩულიძეს. რეალურად ჩვენ საუბრობთ ინოვაციურ კომპანიაზე, რომელიც აი ამ სიახლეს ნერგავს საქართველოში, თუმცა ეს სიახლე არის შეიძლება ითქვას სიახლე მსოფლიოს მასშტაბითაც, ვინაიდან მსგავსი ანალოგები ძალიან ლიმიტირებულია. ვიდრე აი ამ საინტერესო პროექტზე გადავალთ და ნინი ლონგურაშვილი გვამოგზაურებს ასე ვთქვათ ბაკურიანში და გვანახებს ჩვენი თვალით თუ რა კონცეფციის ასე ვთქვათ პროექტი იგეგმება, ძალიან საინტერესოა თქვენი კომპანიის ისტორია ირაკლი. როდის დაიწყეთ ოპერირება საქართველოში, რა პროექტები განახორციელეთ და რა არის ჯამბური საინვესტიციო მოცულობა თქვენი პროექტების? მადლობა ასეთი კარგი წარდგენისთვის, მოგესალმებით. თვითონ კომპანია 2015 წლიდან ფუნქციონირებს, საქართველოში პირველი ინვესტიცია მაგრუს გაკეთდა, დაიწყეთ ასე ვთქვათ პატარა პროექტით, რომელიც იყო სულ 7 სართულიანი. საკმაოდ ამბიცია ჰქონდა იმისი, რომ ვთქვათ ხარიზზე ორიენტირება და ხარისხი იყო მთავარი ორიენტირი, რომელიც ესე ვთქვათ გვინდოდა, რომ რაღაც ხედავდით თავის ნიშას, რომელიც ამას დაიჭერდა და მოდი ესე ვთქვათ მაინც პირველი პროექტს ვერ დავარქვებდი ძალიან წარმატებულს, მაგრამ ესე ვთქვათ იქიდან გამომდინარე, რომ პატარა პროექტი იყო და შესაბამისად რთული არ იყო დაახლოებით 20 მოსახლის მოძებნა, ესე ვთქვათ შესაბამისად პროექტმა მაინც თავისი დადებითი მხარე დაგვიტოვა. სამაგიეროდ ამან მოგცა იმის საშუალება, რომ გავკეულიყავით ესე ვთქვათ ბაზრის წესებში, გვენახა როგორ უნდა გვემუშაო ბიზნესში და როგორ უნდა დაგეგმილი ფილების შეძენის. კი, მაგიტომაც იყო, რომ თქვათ აი დაახლოებით 2 მილიონზე იყო საუბარი, რომელიც ინვესტიციაც მოხდა ამ ხარისხიდან გამომდინარე და ასე ისე ესე ვთქვათ მივიღეთ ის გამოცდილება, რაც არის ვთქვათ არქიტექტურის სამსახურთან ურთიერთობა, მშენებლებთან ურთიერთობა, ასევე ვთქვათ კლიენტებთან ურთიერთობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის, იქიდან გამომდინარე, რომ ესე ვთქვათ შეიძლება ჩვენი პროდუქტი არ იყოს იმის ადეკვატური, რაც კლიენტს სურვილი აქვს, ესე ვთქვათ. Ну, აი ამან გამოიწვია ის, რომ შემდეგ უკვე დაახლოებით 2 წლის მერე, აი ამ 4 წლიანი პერიოდის განმავლობაში უკვე 5 პროექტი დავასრულეთ, ესე ვთქვათ. ერთი არის აბურთალოზე ორთაჭალაში, ახალოკაში, ანუ ერთი ვაკეში არის ჟვანიეს ქუჩაზე. და ეხა ეს უბრალოდ მე-5 პროექტს ეხა ვარ მითხარით, რომელიც ჩარშან დავიწყეთ. Да, нравится, если так вот. საკმაოდ ჩვენც ესე მოლოდინი გვაქვს, რომ ძალიან საინტერესო იქნება არა მარტო თქვათ ჩვენთვის როგორც კომპანიისთვის, როგორც ფინანსურად ესე თქვათ, არამედ დაავტოვებთ თავისებურ ნიშას, ესე თქვათ ბაკურიანში და იმედი გვაქვს საქართველოში, იქიდან გამომდინარე, რომ ინოვაციისკენ წავიდა პროექტი, როდესაც თქვათ არისო ესეთი დასაწყისი მისია. გეთანხმებით, ანუ თქვენს მიერ დაანონსებულმა პროექტმა საკმაოდ დიდი რეზონანსი გამოიწვია და თქვენ ხელწერაში არის სწრაფო რაღაც სიახლეებისადმი, ანუ ეს სიახლეები ეხება არქიტექტურულ, დიზაინერულ, ახლებურ თანამედროვე კონცეფციას, რის დანერგვასაც ცდილობთ აი ამ ბაზარზე. ძალიან საინტერესოა თქვენი გამოცდილება, რომელ არქიტექტურულ ბიუროებთან თანამშრომლობთ, ვინ არიან ისინი, არიან ლოკალური ბიუროები თუ საერთაშორისო ბიუროები და როგორ მიმდინარეობს ეს კოლაბორაცია? ზოგადად ძალიან მომხრევართ ლოკალურად, რომ ვიბუშაოთ ყველაფერს და ეგრეც ვაკეთებთ. ანუ ყველა საპროექტოსთან, რომელთანაც გვიმუშავე, ესე თქვათ, საკმაოდ ძიების პროცესში ვიყავით, ვართ დღესაც, ესე ვიტყოდი. მიუხედავად იმისა, რომ მიჯაჭვულები ვართ რამოდენიმესთან, იქიდან გამომდინარე, რომ მაინც ლოიალობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენც გვინდა, მაგრამ გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები, რომ ამ პროექტი ჩვენ არ ჩერდები და პარალელურად რამოდენიმეს ვაბუშავებთ და გვინდა დივერსიფიცირება, რომ ესე ვთქვათ, არა ჩვენი ესე ვთქვათ ინდივიდუალიზმი გამოვავლინოთ იმ კუთხით, რომ ვთქვათ ეს ჩვენი სტილია და ასე ვთქვათ ესეთ პროექტებს ვარ ვითარეთ, არამედ პირიქით დივერსიფიცირება მოვახდინოთ, რომ ჩვენი თითოეული პროექტი განსხვავებულია ერთმანეთისგან, იმიტომ რომ
არქიტექტორს შეიძლება ძალიან თანამედროვე, ძალიან კარგი ხედვა ჰქონდეს, მაგრამ მაინც რაღაცა თავისებური ნაჭუჭერ, თუნდაც ძალიან მაგარი იყოს, ესე ვთქვათ რა. ამიტომ უკეთესია, რომ ჩვენი პოზიცია უბრალოდ ეს კომპანიის პოზიცია, რომ ესე ვიყოთ, ესე ვთქვათ, რომ ყველა პროექტი იყოს განსხვავებული. შეიძლება ვთქვათ, ვიღაცის უკეთესი იყოს, ვიღაცის შეფასები ძალიან ისეთი არქიტექტურა ზოგადად ხო ძალიან ინდივიდუალურად შესაძლებელია ეს პროექტიც კიდე როდესაც მოვიდა თქვა ჩვენამდე ბოლომდე კომპანიამ ვერ გაიგო ესე თქვა რა ხდებოდა. დათუნებული ვარ, ძალიან ბევრი ეტაპი გაიარეთ განხილვების და ასე თქვა ბრეინსტორმინგის ვიდრე საბოლოო კონცეფციამდე მიხვიდოთით. აი აქ პატარა ჩანელს გავაკეთებ, რომ ეს რეალურად ჩვენ ესე თქვა ვიყიდეთ უკვე პროექტიანი მიწა. აჰა, გასაგებია. რომელიც იყო ესე თქვა ნუ საკმაოდ განსხვავებული დამიჯერეთ იმ პროექტისგან რაც დღეს არის. მოხდა ამის გადაკეთება, შენო კიდევ გადაკეთება, ანუ და აი როგორც ვთქვათ, ექიმები კათეტრს შეუტყავენ ხოლმე, ესე ვთქვათ, პროექტს ისე ვაკეთებდით ჩვენც რა და საბოლოო ჯამში მივიღეთ ეს პროექტი, ანუ საბჭოსთან შეთანხმებით, საბჭოს ძალიან დიდი მხარდაჭერა ჰქონდა, რომ აი ასეთ პროექტს უგანავითარებთ, იმიტომ რომ ეს ასე თქვა რაღაც ბაკურიანის თავისებური ღირსშესანიშნაობა გახდება და აი ამ ყველაფერმა საბოლოო ჯამში მიგვაგებინა ეს პროექტი და თავისებური დასახელებაც ეს ხეთ ლენდმარკ ბაკურიანი, რომელიც ალბათ იმედი გვაქვს რომ მართლაც ესე ნიშანია. შესაფერისი სახელწოდება. მე ვფიქრობ, რომ და თქვენც ესეთი მოლოდინი გაქვთ, რომ ეს ასე ვთქვათ, პროექტი თავის კონცეფციით და თავის ინოვაციით იქნება ერთგვარი მიზიდულობის წერტილი, ტურისტული მიზიდულობის ასე ვთქვათ დესტინაცია სამთო-სათხილამურო კურორტზე 4-ვე სეზონის განმავლობაში, ვინაიდან მწვანე სეზონზე, ზაფხულში, გაზაფხულზე შესაძლებელია სახურავზე რეალი და არ ამხოლოდ ეს არ არის ერთ-ერთი ერთადერთი ასე ვთქვათ უპირატესობა ამ პროექტის ამის შესახებ. ალბათ მოგვიყვებით კიდევ რა ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურას და ფასილიტებს მოიცავს ეს პროექტი. თუმცა საინტერესოა საინვესტიციო მოცულობა, რა შეადგენს ამ პროექტის ირაკლი და რა ფაზებისგან შედგება, ვინაიდან ესეთი ტექნოლოგიები, ესეთი არქიტექტურული გადაწყვეტები და ინოვაციები ყოველთვის უფრო აძვირებს პროექტს შესაბამისად დეველოპერისთვის საკმაოდ ესეთი მომატებული პასუხისმგებლობა, მისი კომერციალიზაცია და მისი მონეტარიზაცია. აი ამ ხრივ საინტერესოა თქვენი შეფასება პროექტის. როგორ ვთქვათ, ეს როგორც ყველა დეველოპერს, ასევე ჩვენს ინტერესზე რა შეიძლება მეტი ავაშენოთ და შეიძლება ძვირად გავყიდოთ, მაგრამ ანუ ეს არ არის კრედო, ანუ აქ არის მეორე მხარე, ხო, ესე ვთქვათ, რომ პროექტი იყოს მიმზიდველი, ანუ მარტო იმითი არ არის ზემოთ სასრიალო და ასე შემდეგ ინფრასტრუქტურაზე უფრო კვანცა დეტალებში ილაპარაკებს ჯობია, მაგრამ აზრობრივად ისე არის დალაგებული თან პროექტი, რომ საინტერესო იყოს კლიენტისთვის და არ იყოს თქვათ ის ჩვეულებრივი ტიპიური საცხოვრებელი, თქვათ ბინა ან აპარტოტელი ან ან დავარქვათ, რომ იყოს საინტერესო. ანუ აზრი მაგაში არის, რომ ეს ყველაფერი რაც კეთდება, თუნდაც ის სახურავზე სასრიალო, ესე თქვათ, თუნდაც ის ფასადი, რომელიც იქნება ასე თქვათ, აი როგორ გითხრათ რა, იმის გამო რომ ხის გამოყენება არ გვინდა ზედაპირზე, რადგან დროში ესე თქვათ ექსპლუატაციის კუთხით ვერ იმუშავებს, გინარგინათ მაგას ასე თქვათ, სადაც 60 წელიწადში გადაღება ჭირდება, დამუშავება ჭირდება და ასე შემდეგ. სპეციალურად ეს კოჭერდეთ ვენტილებადი ფასადები ზემოდან დექს სისტემას უკეთებთ, რომელიც არის ესე ვთქვათ, აი ბასეინებზე რაც იყენებოდ, რომელიც ანუ წყლის მოკვედებით და რა თქმა უნდა, ოღონდ რა თქმა უნდა ფასადის სისტემა და არა ვთქვათ ის დეკი, რომელიც გამოიყენება ვთქვათ ბასეინებზე, ანუ 60% ხისშემსვლელობა აქვს თან. პლუს მაგას არ ზიანდება და შესაბამისად რაც უნდა მოხდეს, ესე ვთქვათ, იმ ვიზუალურ ხარეს ვინარჩუნებთ წლების განმავლობაში, ახ არ არის საუბარი თან 10 წელზე. ხარეს ხობრიდან ექსპლუატაციაზე არის მაქსიმუმი და ამის საბუთი თქვათ რაც არის, რომ ჩვენი გარკვეულ რაოდენობა ჩვენ თვითონ ვიტოვებთ როგორც აქტივს, შესაბამისად ინტერესი გვაქვს იმისი, რომ რაც შეიძლება ნაკლები დანახარჯები ქონდეს სამომავლოდ და ასევე ესე ვქოთ ექსპლუატაციაში ეს შენობა იყოს ისეთი, რომ ხალხი რომელიც იყიდულობს, ესე ვქოთ, ინვესტიცია გააკეთოს სწორი მიმართულებით, რომ იქ ჩვენც რო ვიქნებით ლოკალურად, ჩვენი ინტერესი იქნება დამატებით, რომ ესე გაქირავდეს, შემოსავალი დაწეროს და ასე ვქოთ, ვინც ინვესტირებას გააკეთებს, მათთვისაც საინტერესო იყოს. ანუ იქ ვარ ჩვენ, არ გავდივართ და ცოტა გძელვადია გეგმებზე გვაქვს საუბარი ამ პროექტთან მიმართებით. ჩვენიერია თქვენის ნებართვით ცოტა ხანი შეგაწყვეტინებთ, ასე ვთქვათ, ჩვენს საუბარს და გადავინაცვლებთ ბაკურიანში, სადაც ნინი ლონგურაშვილი გამოგზაურებს და უფრო ახლოს მიგვიყვანს პროექტთან ლენდმარკ ბაკურიანი.
აი ესე წამოვა, წამოვა თხილამურებით, მოტრიალდა, ჩამოვა და მე რას ისა. და მე ისე ვა და ხელახლა წამოვა. სრიალის მოყვარულები ზუსტად ხვდებიან, რაც ნიშნავს ჩამოსრიალება, მერე ასვლა და თავიდან დაშვება. მაგრამ რა ხდება მაშინ, როცა მაგალითად ამინდი არ გიწყობს ხელს, ან როცა ტრასებზე თოვლი არ არის, ან როცა ზაფხულშიც გვინდა სრიალი? არქიტექტორებს ამაზეც აქვთ პასუხი. ეს ყველაფერი ესეთი მასიური რო არ ყოფილიყო, წარმოსახვით ნაძვების ილუზია შევქმენით. და აი თვითონ ნაძვებზე იქნება ეს ტრასა დადგმული და არა ესეთ შენობაზე და სუბკი უნდა იყოს. სამი რამეა: მთა, ნაძვების რეალი, რაც ბაკურიანია. და კიდევ უფრო მარტივად, რას გულისხმობენ, როცა ამბობენ მთაში, ნაძვნარსა და სრიალში? ეს ლენდმარკ ბაკურიანის ინოვაციური პროექტია, რომლის სახურავზეც არქიტექტორებმა სასრიალო ტრასა განათავსეს. ტრასის ზედაპირი კი სპეციალური საფარით დაფარეს, რაც მოსრიალებს წელიწადის ნებისმიერ დროს სრიალის საშუალებას მისცემს. ძირითადად პრინციპში ეს არის აქტივობა, ეს არის ცოცვა, ეს არის სრიალი, ეს არის დინამიკის შემოტანა. ზამთარ ზაფხულ. ზამთარ ზაფხულ დინამიკის შემოტანა ბაკურიანში. დიდველის სათხილამურო ტრასიდან 600 მეტრში ლენდმარკ ბაკურიანის კომპლექსის სახურავზე 4-ვე სეზონზე სრიალის შესაძლებლობა იქნება. ტერიტორიიდან გაუსვლელად კარგ თუ ცუდამინში სრიალსაც შეძლებთ და საუკეთესო ხედების დატკბობასაც. პროექტის გარშემო 10 ჰექტარი რეკრეაციული ზონაც მოწყობილია, გათვლილია სხვადასხვა ტიპის მოსასვენებელი ზონებიც და ექსტრემალური სათავგადასავლო პარკიც. თავგადასავლების მოყვარულებისათვის სრულ პაკეტს დუქს დეველოპმენტის ლენდმარკ ბაკურიანის პროექტის თავაზობს, რომლის დაპროექტებაც კომპანია სებო და დიტო სტუდიის არქიტექტორებმა აიღეს საკუთარ თავზე. რას ნახეთ ბაკურიანში? აი ზუსტად პირველად ესკიზი გახლავთ, აი ეს მინდა გაჩვენოთ. აჰა. ანუ ერთი ჩამოსასხებელი. ჩამოსასხებელი არა, თავდან იყო გაზონი უბრალოდ, გადახურვა გაზონის, რა კი რელიეფი რო არ შეგვეცვალა და ახლავთ ეს თავი მოსაზრება. ეხა თქვენ როგორ გადააკეთეთ ეს ყველაფერი? მე ნელა ვიფიქრეთ, რომ მოკლე მანძილია ჩამოსრიალებისთვის და მე გავჭერით, მართალია დავკარგეთ ცოტა ფართი. მაგრამ ის ფარტი მოიკლოდა. მე დინამიკა შევძენით ამ ყველაფერს. მაგრამ დამკვეთ ისე დაინტერესდა ამ იდეით, რომ ზათარი კიდე განაგრძელებს ცოტა ეს თემა, ვიცით როგორი იქნება. და თვითონ როგორი კონცეფციის არის, ანუ ის შესაძლებლობა იწევა. დაახლოებით რამ ხელა არის ეს ერთი მხარე ჩამოსასრიალებელი? ცოტა ასიმეტრიან თლიანობაში არის. ჯამში გამოც 100 მეტრი, 90 მეტრი კი. ანუ სასწავლებლად რო ისწავლოს ბავშვმა, აბსოლუტურად საკმარისია. მე მანდ ვაპირებს აუ. მე შემოგიერთდები. მე დამაგვიანდა. არის საკვიან. ბაკურიანში ლენდმარკ ბაკურიანის სამუშაო პროცესი აქტიურ ფაზაშია. შესაბამისად, 2020 წლის ბოლოდან ბაკურიანში ჩასულ სტუმრებს შეეძლებათ, რომ ნებისმიერ სეზონზე, ნებისმიერ ამინდში ექსტრემალები გახდნენ. დიდი მადლობა ნინის არაჩვეულებრივი სიუჟეტისთვის. მართლაც გამოგზაურა ბაკურიანში და ეს დინამიკა შეგვეძლო სახურავზე სრიალი და თანების მიერ სეზონზე. ნამდვილად ასე რომ მოვემზადეთ ოჯახებით. გვანცათ შეიძლება თქვენთან გადმოვინაცვლებ, თქვენ როგორც მარკეტინგის მენეჯერი საინტერესოა თქვენი ხედვა, ანუ როდესაც მზადდებოდა კონცეფცია პროექტის და თქვენ ფიქრობთ ის პროექტის ინფრასტრუქტურის შექმნაზე, ფასილიტების შექმნაზე, რაც დამეთანხმებით, რომ როგორც დედაქალაქისთვის ასევე სამთო-სათხილამურო კურორტისთვის ძალზე მნიშვნელოვანია იმ გამოცდილებიდან გამდინარე, რაც დღეს რეალურად არის სახეზე, ნეგატიურიც, პოზიტიურიც და ასე შემდეგ. თქვენ რა გაითვალისწინეთ თქვენს პროექტში, ანუ რა ტიპის ინფრასტრუქტურა გაითვალისწინეთ და რა ტიპის ფასილიტები? ალბათ ჩვენს მაყურებელს საინტერესებს დეტალურად რომ მოგვიყვეთ ამის შესახებ. მადლობა ლიკა. რასაკვირველია, ბაკურიანი ეს არის ადგილი, სადაც ადამიანები მიდიან ოჯახებით და პირველ რიგში ეს არის ბავშვებისთვის გათვლილი, ასევე ეს არის ადგილი, სადაც ადამიანები მიდიან ჰაერისთვის და სასურველია რომ მათ გართობის შესაძლებლობა ქონდეთ ნებისმიერ დროს. და კვლევის შედეგად ადამიანებს სურვილი აქვთ, რომ დამატებით შემოსავალი მიიღონ იმ ინვესტიციიდან, რასაც ისინი ათავსებენ და ჩვენ ვიფიქრეთ, როგორ აგვესრულებინა ეს, მოგვეყვანა ეს ყველაფერი ერთ სივრცეში.
როგორც უკვე ახსენეთ სასრიალო ტრასა სახურავზე, ეს არის იდეალური ბავშვებისთვის, წელიწადის ნებისმიერ დროს. და რამდენად უსაფრთხოა ეს? რასაკვირველია, უსაფრთხოა ეს დაცული გარშემო ბადე პირველ რიგში, რაც იცავს ამას, პლუს სიღრმეები, რომელიც ემატება სახურავს, რაც აბსოლუტურად გვაძლევს იმას, რომ არავინ იქიდან არ გადავარდეს. თან პლუს შემდგომ თქვა ის, რომ სოფლიოში არის სულ 5 პროექტი, აქედან 3 არის კონცეფციის დონეზე. ერთი კოპენჰაგენში გაიშვება გაზაფხულზე, სატესტო სრიალი უკვე მოხდა დეკემბერში. იმავე კომპანია, ჩვენი პარტნიორი ჰუკი საქართველოში, რომელიც იმუშავებს ჩვენსავე პროექტზე, და ეს საფარების გამკეთებელი კომპანია იტალიიდან, რომელიც ასევე ჩვენი პარტნიორია. მათ უკვე კოპენჰაგენში წარმატებით გაიერეს გამოცდა და იქნებიან ჩვენთანაც. ეს არის ერთი პლუსი, მაგრამ გარდა ამისა, თუ სხვა კომპლექსები და სხვა პროექტები თავაზობენ ჯიმს ან ბასეინს, ჩვენ შემთხვევაში ჩვენ გვექნება სასრიალო სავარჯიშო დარბაზი, რაც ასევე მეორე ინოვაცია იქნება ჩვენს პროექტში. ორი ცალი ეს მოიცავს თვითონ აი ამ დაროშკას, ბილიკს ეგრეთ წოდებულს, სადაც შეუძლია თავისუფლად ოთხმა ბავშვმა ან პროფესიონალმა, როდესაც ვიწყებთ სრიალს, იდეალურია, რომ სრულად ეს ტრენერის მეთვალყურეობის ქვეშ ხდება და ხურულ სივრცეში ნებისმიერ დროს, ნებისმიერ პერიოდში შეუძლია ადამიანს, ვინც უკვე სრიალებს და კარგად სრიალებს, მათ რა თქმა უნდა ტექნიკის დახვეწა შეუძლია, ძალიან პირდაპირ უყურებენ საკუთარ თავს, როგორ სრიალებ და ძალიან დიდ კარგ შედეგს იძლევა. და გარდა ინფრასტრუქტურისა, საინტერესო გვანც ანუ რა სერვისებს შეთავაზებთ ვინაიდან ესეთ კურორტზე ორ მაგად მნიშვნელოვანია სერვისების მნიშვნელობა. დღეს მუშაობს როლი ესე. კი, დღეს ამ მიმართულებით მუშაობენ კონსულტანტები, ეს სასტუმროს მართვის მიმართულებით და თუნდაც თითოეული ოთახი, ну რესტორანი რო იქნება და დიდი ლობი რო იქნება, ლობი ბარი რო იქნება, ტერას ბარი რო იქნება, საუკეთესო ხედებით, ეს უკვე ესეთი მინი მომია, რაც აუცილებელია დღეს რო კონდეს და პლუსი სასტუმროს მომსახურება. გვაქვს პრეტენზია, რომ ვთქვათ, რომ გვექნება 5-ვარსკვლავიანი სასტუმროს მომსახურება. თვითონ ნომრებიც არის დაგეგმილი სტანდარტების მიხედვით, სუიტის და ჯუნიორ სუიტის ტიპის ნომრები. ყველა ნომერი აბსოლუტურად არის ტერასით, საუკეთესო ხედებით და რა თქმა უნდა, ვთავაზობთ თვითონ მომხმარებელს, რომ მათ შეეძლებათ ჩაერთონ ამ სასტუმროს მომსახურებაში და საკუთარი ნომერი აქციონ სასტუმროს ნომრად და მიიღონ მთელი წლის განმავლობაში შემოსავალი. და ეს ინფრასტრუქტურა, რომელიც ჩვენთან არის, დაგეგმილი და უცლებლად იქნება, ეს პირდება ასევე მომხმარებელს დატვირთულობის მაღალ რეიტს. შესაბამისად, ეს მაღალ ამენერგიის თავს ამ პროექტზე დარწმუნებული კიდევ ძალიან ბევრი დეტალის განხილვას მოახერხებთ უახლოეს მომავალში, მითუმეტეს როცა ასეთ მრავალმხრივად და მრავალკუთხოვანი პროექტი არის წარმოდგენილი, ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი დაგვრჩება სამომთად განსახილად. მადლობა ძალიან დიდი იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ლიკა ქარდავა, პროპერტი ჯორჯაძის დამფუძნებელი და მმართველი, დღეს ირაკლი ლომიძე დუქს დეველოპმენტის დამფუძნებელი და კვანცა ფანჯულიძე დუქს დეველოპმენტის მარკეტინგის მენეჯერი მასპინძლობდა. მათთან ერთად ვასრულებთ საქმიან დღეს და ბედნიერ დღეს გისურვებთ.